და ვერ გაწება ქართალი კაცი. ეგ არის უდიდესი მათხო თაღლითი არა ყველაფერს თავი დავანებოთ იმიტომ რომ რომელმა საშიშროებაზეა ლაპარაკი მოშიმშილებს ციხლებით გაუწოდეთ მოშიმშილებს რომელი 50 კაცია ლაპარაკი იქ იწვა 50 მოშიმშილე რომელსაც ციხლებით გაუწოდეთ რომელიც არცერთ ქვეყანაში არცერთ დედამიწის არცერთ ქვეყანაში აფრიკის ქვეყნებში არ ხდება ვის უყვარს ქართველი ხალხი და სახელმწიფო მიშა სააკაშვილს ეგ არის წმინდა წყლის დიქტატორი დღეს ლაპარაკობთ წმინდა წყლის დიქტატორი და დიქტატორი საქართველოში უნდა დამთავრდეს ხელდა სამუდამოდ იმიტომ რომ დიქტატორები საქართველოს ვერ აშენებენ საქართველოს აშენებს თავისუფალი ქართველი ხალხი ის ხალხი რომელიც იქ იდგა დღეს სულ დადგება მის დღემში იქ დადგება სულ იქ იქნება სანამ დიქტატურა იქნება საქართველოში ბატონო მე სად გაგრძელდება აქციები ისო პარლამენტის წინ თუ სხვა ადგილში არჩევს ოპოზიციას მე არ ვიცი ეს აქციები სად გაგრძელდება ახლა მე არა ვარ საბჭოსთან ერთად ფიზიკურად არა ვარ საბჭოსთან ერთად მაგრამ ყველაფერს გავაკეთებს რომ მე გავაკეთებ ყველაფერს მალე მივიდე ჩემ მეგობრებთან ერთად და იქ აიგეგ მოსისტად საჭიროა დღევანდელი საქართველოს გადასარჩენა. აუცილებლად გადასარჩენა. ამ სიტყვას ქვია გადარჩენა, მეტი არაფერი. გადარჩენა მიხეილ სააკაშვილის დიქტატურისგან. დიდი მადლობა გემშვიდობებით ბატონი ლევან გაჩეჩილაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და თქვენთან თვალსადევნებდით იმ კადრებს თუ როგორ მიიყვანეს იგი ღუდუშაურის ავანტყოფაში მე შეგახსენებთ რომ იგი დაშავდა დღეს ამ დაპირისპირების დროს და უნდა აღინიშნოს ისიც რომ ჯანდაცვის სამინისტრომ უკვე გამოაქვეყნა ის მონაცემები რომლებიც აქვთ მათ ამ დროისთვის 360 ადამიანი მოხვდა დღეს ავადმყოფოში სხვადასხვა დაზიანებით აქედან 251 უკვე გაეწერა პირველადი დახმარების გაწევის შემდეგ 109 პაციენტი განაგრძობს მკურნალობას. ახლა კიდევ ერთხელ გთავაზობთ იმ მიმართვას, რომელიც ცოტა ხნის წინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა გააკეთა. მე კიდევ ერთხელ მიმართავს სრულიად საქართველოს ის ქმედებები, რომელიც განხორციელდა დღეს ჩვენი მოსახლეობის მიმართ, ყოველად მიუღებელია. დარჩა ერთადერთი გზა, ეს არის მოლაპარაკების გზა. და მე მივმართავ განსაკუთრებით ჩვენს ხელისუფლებას, რომ ოპოზიციას შეხვდეს და დაიწყოს მოლაპარაკება იმ პრობლემების შესახებ, რომელიც დგას საქართველოს წინაშე. ეს გახდათ კათოლიკოს პატრიარქის მიმართვა, რომელიც უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ ცოტა ხნის წინ წაიკითხა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ კობა დავითაშვილის ოჯახში დარეკა უცნობმა პირმა. ჩვენ დილიდან ვავრცელებდით ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ხალხის პარტიის ლიდერის ადგილსამყოფელი ამ დრომდე უცნობი იყო და ამ უცნობმა პირმა ოჯახის წევრებს უთხრა, რომ კობა დავითაშვილი მოთავსებულია გორის სამხედრო ჰოსპიტალში. ჩვენ ვამოწმებთ ამ ინფორმაციას, თუ რა სახის დაზიანებები აქვს კობა დავითაშვილს და როგორც კი შევიწყობთ ახალ ცნობას მაშინვე შემოგთავაზოთ პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ დღის მასალა თუ რა ხდებოდა დღის განმავლობაში რუსთაველის გამზირზე. ეს გახლავთ კადრები, მოვლენები ვითარდებოდა დილის 8 საათზე, სწორედ აქედან დაიწყო ყველაფერი, შეიძლება ასე ითქვას. რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის წინ იმ დროისთვის იმყოფებოდა დაახლოებით 100-მდე მანიფესტანტი, იქვე იყვნენ მოშიმშილეები, რამდენიმე ადამიანი, რომლებიც იწვნენ პარლამენტის შენობის წინ და სწორედ ამ დროს გამოჩნდა რუსთაველის გამზირზე საპატრულო პოლიცია და მერიის დასუფთავების სამსახურის მანქანები და თანამშრომლები, მათ დაიწყეს ტერიტორიის დასუფთავება. გასაგები უნდა იყოს ამ რეჟიმში დიალოგი ბუნებრივია ვერ წარიმართება იმ რეჟიმში როდესაც არის კიდევ მოწოდებები დამხობისკენ კონსტიტუციური წესწყობილების გადატრიალებისკენ ამასთან დაკავშირებითაც ძალიან მკაცრად უნდა იქნას უნდა ითქვას ჩვენი მხრიდან
მოუწოდებთ ყველას, რომ მსგავსი მოწოდებებისგან თავი შეიკავონ, კიდევ მეტად ნუ დაამძიმებენ იმ დანაშაულს, რომელიც მათ უკვე ჩაიდინეს. ეს იქნება ძალიან, ამას მოყვება ძალიან მკაცრი რეაგირება და ამასთანავე ყველაზე მკაცრი ზომები გატარდება. ეს ერთ დანაშაულებრივი მოქმედებები უკვე სახეზეა და კიდევ ნუ შეეცდებიანო კიდევ უფრო დაამძიმონ თავიანთი დანაშაული. ამასთანავე ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ის ქმედებები, ის მოწოდებები, რომლებიც დღეს აქ განხორციელდა, ამაზე ისაუბრა პრეზიდენტმაც, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ასეთი ტიპის არეულობის მცდელობები, გადატრიალებები, კონსტიტუციური წესწყობილების დამხობისკენ მოწოდებები აუცილებლად განხორციელდება კონფლიქტურ ზონებშიც. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ფლობთ ამის თაობაზე ინფორმაციას, რომ რაიონებშიც მიმდინარეობს ხალხში დესტაბილიზაციის გამოწვევის მცდელობა. ძალიან ვთხოვთ მოსახლეობას, შეინარჩუნონ მშვიდობა, სიწყნარე, ყველაფერი არის სახელმწიფოს კონტროლ ქვეშ. ნაწილი ოპოზიციისა, რომელიც დიალოგისთვის ჩვენი მხრიდანაც უკვე მიუღებელია, ბუნებრივი არ წამოვა დიალოგზე და ეს აზრსაც არის მოკლებული, თუმცა ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ არსებობს ოპოზიციის ნაწილი, რომელსაც ჯერ კიდევ შენარჩუნებული აქვს პასუხისმგებლობის გრძნობა და კონსტრუქციულ დიალოგზე იქნება მზად ხელისუფლებასთან. ცოტა ესე ჩამთეთ უმრავლესობის ფონზე რომ ვთავ, რატომ ვთავ? ბატონო, გან მოდიხართ, როგორც ჩვენთვის ცნობილია. დიახ. ფონზე ნამდვილად. მე მინდა გითხრათ, რომ დიახ, საპატრიარქოდან მოდივარ. ისაც დღეს მოხდა, ჩვენთვის მიუღებელია, ყოველთ მიუღებელია ჩვენთვის. ის რომ საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ესეთი რაღაცები განხორციელდა, მე ვარ პირადად ფიზიკური მსხვერპლი დღევანდელი დარბევისა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც მინდა თქვა ის, რომ პატრიარქას მოგვიწოდა დიალოგი და კონფლიქტური დიალოგი. კონფრონტაცია დღეს უკვე ნამდვილად არის საჭირო, უნდა მოიძებნოს კონსენსუსი. ბატონო ზურა, რა სახიფუნო საუბრების რა შეფასებას მისცემთ, როგორ აფასებთ ამ ყოფას და ზეთერში მოიწმინეთ? იცით რას გეტყვით, ეს არის ტოტალური მოსმენა, როგორც ხედავთ, რომელიც არაერთხელ ყოფილა დაფიქსირებული. ჩვენი ტელეფონები ყველას ისმინება, როგორც ხედავთ. ხილათი გავთ. მარტო ბატონო, მოგეთ ახალ ფარდოს, კარგად ვაკლებთ ძინ დიალოგზე. მე მინდა, კი, რა თქმა უნდა, ალბათ აპირებენ მე მათ თვითონაც გააკეთეს ამის განცხადება, რომ საჭირო არის აუცილებელი დიალოგი და მიმაჩნია, რომ დიალოგი და საერთოდ გამოძებნა იქნება ყველაზე უფრო სწორი გამოსავალი დღეს. თქვენი შეფასება? ჩვენ პირველ დღიდან, ჩვენი ხალხი რაიონებიდან აქტიურად მონაწილეობდა ამ მიტინგებზე. ჩვენ ყველანაირი ვარიანტები ქონა გათვლილი. დიალოგის გზებს ვეძებდით, მაგრამ დღევანდელი მოვლენები ალბათ ძალიან გართული სამ პროცესს. ნამდვილად არ იყო დემოკრატიული. უფრო დავარქვათ ვანდალიზმი ამ მოქმედებას. ნამდვილად არ მოგვეწონა და ნამდვილად ვთვლით, რომ ძალიან გართულდება ეს რაღაცა ესეთი კომპრომისული პოზიციის მონახო ამ ორი დაპირისპირებული ხარეს შორის. ძალიან არ წარადგება ჩვენ ქვეყანას ეს დაპირისპირება ჩვენ იმიჯს და უნდა ყველა ერთად ვესადოთ, მაინც მოვნახოთ რაღაცა კომპრომისი, დავაწმაროთ ხალხი და მივახციოთ თუნდაც დროებით რაღაცა შეთანხმებას, დაწმარდეს ხალხი და მე ვიფიქოთ, როგორ გაგრძელდება ჩვენ. და სახის კომპრომისი მოგილებთან გქონდათ საუბარი და რას ამბობენ ისინი ატმოსფეროზე? მე როგორც ვიცი, ერთად ამოდენივე კითხვა ძნელია პასუხი. მე როგორც ვიცი, ალბათ ნინო აქტიურობა შედეგს მოგვიტანს და ალბათ დავждებით სულ რაღაც მოლაპარაკებს. არა, ჩვენ მოვილით აქ ჩვენ ოფისში, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ დღეს მაინც ნინო დილანდე იქნებით აქ. რაღაც დაიძრეს ინომი და დავითაც მოვა. მოდით ესე ვთქვა, რა. რა ნახეთ იმაში, მაგრამ მეცმა ურთიერთობა ვიცით სელჩოს. იგივე ბატონ ვოლენკინთან, ხან ვიზაზე მიშულვარ. ხან გასაგებია. ალბათ როგორც პრეზიდენტმა გამოაცხადა,
ხვალ უფრო დეტალურად, უფრო სხვა მასალებს გამოვაქვეყნებენ და მე ვიმსჯელოთ. პროტოვარდან გადაწეული ვარ. ეს მიმდინარე მოვლენები და რამდენიმე ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარე მოვლენები ნათლად წააგავდა. მას შემდეგ, რაც უკვე რიყეზე გამოჩნდა სპეცრაზმი, აქციის მონაწილეთა ნაწილი დაეძრა ავლაბრისკენ, ისინი მიდიოდნენ სამების გზის მიმართულებით და აქციის მონაწილეთა მცირე ჯგუფმა აფთიაქს შეაფარა თავი, სადაც ასევე მივიდა სპეცდანიშნულების რაზმი. თვალსადენებს თუ რა მოხდა ავლაბარში მაშინ, როცა აქციის მონაწილეთა მცირე ჯგუფი შევიდა აფთიაქში სპეცრაზმის წევრების შეყვნენ, მათ გამოიყვანეს შენობიდან და უკვე ფიზიკურად გაუსწორდნენ მათ ქუჩაში. დღის განმავლობაში თქვენთვის ქრონიკის სტუდიაში მაგდა ანიკაშვილი მუშაობდი, მე გემშვიდობები და ეთერს უთმობ ჩემს კოლეგებს ოფო მოსიძეს და ლევან ჯავახიშვილს. ნახვამდის. დიდი მადლობა მაგდა, საღამომშვიდობის. ამუშაობას განაგრძობს იმედის საინფორმაციო სამსახური. ორი დარბევა ერთ დღეს 2017 ნოემბერს ხელისუფლებამ ორი მშვიდობიანი მიტინგი დაარბია რეზინის ტყვეებითა და ხელკეტებით დაშავებულთა და მოწამულთა რაოდენობა ოფიციალური მონაცემებით 360 თვლის. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ პარლამენტის წინ მდებარე მოედანს, სადაც ჩვენი კორესპონდენტი ლიკა ბერაია იმყოფება. ლიკა, რა ვითარებაა ამ წუთისათვის პარლამენტის შენობასთან? ამ წუთისათვის შეიძლება ითქვას, რომ პარლამენტის შენობის წინ არის სიმშვიდე. აქ მას შემდეგ, რაც მოხდა დარბევა, ვითარება რამდენჯერმე შეიცვალა. ამ წუთებში ამ ტერიტორიას აკონტროლებენ ჯარის ნაწილები. მე ოპერატორს ვთხოვ კადრში გვაჩვენოს, თუ რა ვითარებაა. აქ არის მობილიზებული ჯარის ნაწილები, ისინი განლაგებული არიან რუსთაველის გამზირზე, დაწყებული პარლამენტის შენობიდან და მათი ეს მწკრივი, რომელსაც თქვენ კადრში ხედავთ, ახლა გრძელდება სასტუმრო მერიოტამდე. ჯარის ნაწილები დგანან ორივე მხარეს, ჯარი ასევე მობილიზებულია რუსთაველის გამზირის მიმდებარე ქუჩებზე, ზედა და ქვედა ქუჩებზე. ჯარის ნაწილების გარდა აქ არის დიდი რაოდენობით საპატრულო პოლიცია მობილიზებული. მოძრაობა რუსთაველის გამზირზე გაიხსნა სადღაც 9:30 საათის წინ, თუმცა აქ ძირითადად მაინც პატრულის მანქანები პატრულირებენ ამ დროისათვის. ასევე გამოჩნდა რამდენიმე სასწრაფო დახმარების მანქანა, ჩვეულებრივი მოქალაქეები და ჩვეულებრივი მანქანების რაოდენობა რუსთაველის გამზირზე არ შეინიშნება. როგორც გითხარით, ვითარებას ჯარის ნაწილები აკონტროლებენ და ისინი სავარაუდოდ აქ დილამდე დარჩებიან, იმისათვის რომ არ მოხდეს რაიმე ექსესები, ან კიდევ არ მოხდეს გზის გადაკეტვა. დიდი მადლობა ლიკა, ეს იყო ლიკა ბერაია, რომელიც პარლამენტის წინ მდებარე მოედნიდან საუბრობდა. მე კი შეგახსენებთ, რომ პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიას ამ წუთებში სამართალ დამცავები და სამხედროები აკონტროლებენ. ეს პირველ ნახევარში რუსთაველზე სპეცდანიშნულების რაზმა აქციის მონაწილეების წინააღმდეგ ჯერ წყლის ჭავლი, ძლიერ მოქმედი ცრემლსადენი გაზი და შემდეგ რეზინის ტყვიები გამოიყენა. სპეცდანიშნულების რაზმი ხელკეტებით სცემდა მომიტინგეებს, დაშავდა და მოიწამლა ასობით ადამიანი. ვალერიანი, არავის არ აქ იკითხეთ რა.
Акциის მონაწილეები სიამაყით აცხადებდნენ თბილისის რეგიონიდან და გადაქცეულიყო კარვების ქალაქად თურმე და ჩვენ ამას ხელი შეუშალეთ. დიახანო, ჩვენ ხელი შეუშალეთ. თბილისი კარვების, ფარდულების და სეფების ქალაქი აღარ იქნება. მადლობა. მე ვიცი რომ მოხდა აქციის დაშლა. არანაირი აყრას ადგილი არ ქონია, უბრალოდ თვითონ ადგნენ და წავიდნენ. დაწყევლილი ნუ სამბავო ჩემოწეული ფორმა მაჩვენეთ ვალდებული ხართ სოფოლ ჩვენი მედია რომ ამას სერიოზულად განიხილავს 9 აპრილს და დღევანდელ მოვლენებს რო ადარებს გნებავთ თავის შინაარსით რაც თავარია რაც ყველას თავარია და ამასთან ერთად თავის ფორმით თქვენი აღებობა, განსაკუთრებით თქვენი ტელევიზიის, რომელიც დილიდან ხმარობდა ტერმინს დარბევა, როცა არავის არანაირ დაზიანება არ ქონია. მოუკვდები, აი ყველაფერს ფიცავარ. ყველა აი სულ ყველა თქვენ თავს ფიცავარ. მოუკვდები და ამათ მაინც არ გავახარებ. არც პარტიაში ვარ, არც ოპოზიციაში ვარ, არც პოზიციაში ვარ და დედას გიტირებთ. სიკვდილი მირჩენია ესეთ დამპალ ქვეყანაში ცხოვრება. ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ ისეთი რამ, რაც ამ ქვეყანაში დესტაბილიზაციას გამოიწვევს და რაც ამ ქვეყნის ფასეულობების და ამ ქვეყნის საძირკვლის რყევას დაემუქრება. Thank you.
9 აპრილს ეს არ გაუკეთებია უცხო ჯარს. მე აქ ვიყავი 9 აპრილსაც და დღესაც აქ ვიდექი. ესე იგი კარების დახურვაც კი ვერ მოასწარეს. ისეთი ბოლი და უბედურება იდგა ეკლესიაში. მოგვიანებით მომიტინგებმა რიყეზე გადაინაცვლეს 17 საათსა და 35 წუთზე სპეს დანიშნულების რაზმმა უკვე მეორე მიტინგის დარბევა დაიწყო. მოსახლეობაში პანიკა ატყდა, გამოიყენეს რეზინის ტყვიებიც, რომცადენი გაზი, ხელკეტები. შეშინებული ხალხი სხვადასხვა მიმართულებით გარბოდა. უმძიმესი სიტუაცია 9 საათს გაგრძელდა.
ამ დარბევის პარალელურად რუსთაველზე სააკაშვილის მომხრეები გამოჩნდნენ და მიშა სკანდირება დაიწყეს. ნაციონალთა კოლონას წინ ბეგაშვილი მიუძღოდა. საინტერესოა, რომ რუსთაველი ნაციონალებისათვის უპრობლემოდ გადაიკეტა და მათი მსვლელობისთვისაც ხელი არავის შეუშლია. შეგახსენებთ, რომ დილით ოპოზიციის მიტინგის დარბევის მთავარ მოტივად ხელისუფლებამ სწორედ რუსთაველის გადაკეტვა დაასახელა. მიშა! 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 ელემენტორები ცერკვის აღკურეს. ჩემ ნაიხელს რა თუნდა? პოლიტიკა რა დროს პოლიტიკა? ხახნო ნუ გადამრიე. შენ ამნაირი ხალხის გაჭერმებას მივხედავ. იმათ ვენაცვალე მე იმ სოფლიდან ჩამოსულხან. შრომელის როგორ როგორ შევაფასებთ ეს არის პატარა კაცის დადგმული სპექტაკლი და მაგ პატარა კაცმა დამპალი ჟიგულების გაყიდვით ნაშოვი ფულით შეეცადა რომ ხალხი შეეყვანა შეცდომაში პატარა კაცების დრო დამთავრდა ქართულ ხალხს ამნაირ ქალბატონებს ჩვენ მოულით მივხედავთ და ყველაფერს გავაკეთებთ რომ ისინი იყვნენ ბედნიერები მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ სამართალ დამცავებს რათა დროულად იქნა აღკვეთილი და მინდა უთხრა იმ ადამიანებს რომ მინდა უთხრა იმ ადამიანებს, რომ საქართველოს ვეღარასოდეს ვეღარ დააჩოქებენ ისინი, იმიტომ რომ საქართველო არის შემდგარი სახელმწიფო. მე მინდა სამართალ დამცავებს უთხრა დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ეს მოსახლეობა, რომელიც მართლა აღშფოთებულია, არ მიცეს საშუალება და კარგად დაიცვეს ისინი იმისაგან, რომ არ წასულიყო საზოგადოებასთან და საზოგადოების შორის დაპირისპირება. და ყველამ კარგად ვიხილეთ და მე მგონი ეჭვი აღარავის ეპარება, საიდან იმართებოდა ეს პროცესები და როგორ იყო. ქართველი ხალხი თავის პოზიციას გამოხატავს და გამოუხატავს არაერთხელ. ეს თქვენ კარგად მიხვდეთ, უყურა რომ ეს არისო 4 თვით არჩევნების გადმოტანა. მათ უნდა ქართული სახელმწიფოს დაჩოქება, ვერ შეძლეს და ვერც ვერასოდეს ვერ შეძლებს. რატო გაზი უნდა ქალეშო? საქართველოს გაუმარ! ჯო! გაზი! მოგვიანებით ხელისუფლების მხარდამჭერები კანცელარიასთან მივიდნენ, მათთან ნინო გურჯანაძე გავიდა და დაშლისკენ მოუწოდა. საქართველოს პატრიარქს გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! ისა! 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 ალო! ო, დაიგებ შენ კასეტა. იმებიდან ჩავიდეთ რა დაბლა და ისე. არავინ ასად არ მიდიხართ რა. მაცადეთ ერთი წამი რა კაცო. ეხლა არ არის ისითარება? აუ, ვიღაცის ისმედება. ამ ფორმით გამოვხატოთ ჩვენი მხარდაჭერა.
გამოვთმინეთ. ჩვენ ყველამ ერთად გაუმარჯოს დავით ზაფოთ მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყანა საბოლოოდ გაიმარჯვებს. როდესაც ჩვენ შევძლებთ ყველანი გავერთიანდეთ, ვისაც ეს ქვეყანა გვიყვარს. თუნდაც განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებები გქონდეს. ეხა ძალიან მინდა გთხოვოთ, ყველანი. დაიშალეთ, წაბძანდით სახლებში. ჩვენი მომხრეების ხარდაჭერა ეხლა არის ის, რომ თქვენ შეინარჩუნოთ სიმშვიდე. არ დაუშვათ ქვეყანაში არასტაბილურობა. ძალიან გთხოვთ, აჩვენეთ ყველას, ჩვენს მომხრეებსაც და ჩვენს ოპონენტებსაც პასუხისმგებლობის ის გრძნობა, რაც თქვენ ნამდვილად გაქვთ ჩვენი ქვეყნის წინაშე. მე დარწმუნებული ვარ, რომ პასუხისმგებლობის ეს გრძნობა აქვს უამრავ ადამიანს, რომელიც გუშინ წინ მიტინგზე იყო თავისი აღშფოთების გამოსახატავად მოსული. მაგრამ დღეს მე დარწმუნებული ვარ, ამ ადამიანებმა დაინახეს, რამხელა საფრთხის წინაშე არის ჩვენი ქვეყანა. ამიტომ დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ დარწმუნებული ვარ თქვენთვის ყველაზე მთავარი ფასეულობა ჩვენი ქვეყანა. მაგრამ ეხლა წყნარად, მშვიდად შეეცადეთ, რომ მაქსიმალურად სწრაფად დაიშალოთ. შეეცადეთ, რომ არც ერთი ინციდენტი არ მოხდეს ჩვენს ყველაზე დიდ ოპონენტთანაც კი. შეეცადეთ, რომ ეს ყველაფერი იყოს გადასული ცივილიზებულ ჩარჩოებში, როგორიც ჩვენ შეგვეფერება, ჩვენ შევეცდებით პოლიტიკოსები, რომ მოვაგვაროთ ეს ვითარება. დიდი მადლობა და თქვენი სიმშვიდის იმედია. ასობით მოწამული და დაშავებული ადამიანის საავადმყოფოებში გადაიყვანეს, მხოლოდ მიხეილის საავადმყოფოში 70-მდე დარბეული მიიყვანეს. დაშავებულები არიან ჟურნალისტები, სპეცრაზმა რეზინის ტყვეები დაუშინა ტელეკომპანია იმედის გადამღები ჯგუფის წევრებსაც. საწაფო დახმარება 0-33-მა უამრავი გამოძახება მიიღო, საექიმო ბრიგადები სრულ მობილიზაციაზე და მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავიდნენ. ამ დროის მონაცემებით 400-მდე ადამიანია დაშავებული. ეკიმების თქმით, საავადმყოფოებში მოთავსებულები არიან ცრემლსადენი გაზით მოწამლულები და ხელკეტებით ნაციანი ხალხი. საავადმყოფოების მიმღებებში ეკიმები დაშავებულთა სიებს აკრავენ. იმასაც მიხედეთ რა ის ბინჯის. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში თვალყურს ადევნებთ ქრონიკის გადამღები ჯგუფების მიერ გადაღებულ კადრებს სხვადასხვა საავადმყოფოებში. Yeah.
ეს აქციის დარბევის შემდეგ მომიტინგეების ნაწილმა თავის ამბის საკათედრო ტაძარ შეაფარა. ხალხი ამ დრომდე იქ იმყოფება პირდაპირ ეთერში ნათია მიქიაშვილს ვრთავთ. ნათია, რა ვითარება არის ამ დროისათვის? რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები უკვე სამების საკათედრო ტაძრისკენ დაიძრნენ. მიუხედავად იმისა, რომ სულ აქ რამდენიმე ასეული მოქალაქეღა იყო დარჩენილი, რომელიც სამების საკათედრო ტაძარში სალოცავად ამოვიდა, ამ ინფორმაციის გავრცელებისთანავე სამების საკათედრო ტაძარს მოაწყდა ხალხი. ხალხის რაოდენობა აქ წუთზე მატულობს. რამდენიმე წუთის წინ ახალგაზრდებს ჰქონდათ წრეში ეკრული, კითხულობდნენ მამაოჩვენოს. ქვემოდან, ქუჩიდან ამოსული ადამიანები ამბობდნენ, რომ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები კლავისრიან რეზინის ტყვებს. ამდილად როგორც კი სამების საკათედრო ტაძრის ეზოს გაცდებით გაზისუნის ცრემსადენი გაზისუნი რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა გამოიყენეს როგორც რუსთაველის პროსპექტზე, ასევე რიყეზე. ჯერჯერობით ინფორმაცია იმის შესახებ აპირებენ თუ არა ნამდვილად ამოსვლას სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები პოლიციის თანხლებით სამების ტაძრის ეზოში. ეს ინფორმაცია ჯერჯერობით დაზუსტებული არ გვაქვს. ჩვენ თუ რამე მასალა მოიპოვეთ ამის შესახებ, ამ თუ ნახეთ კადრები, როდესაც უკვე სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები მოდიან ტაძრისგან, ამას მაყურებელს აუცილებლად შევთავაზებთ. თუმცა ქუჩიდან ამოსული ადამიანები პანიკაში არიან, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული, როგორც ისინი ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა მოსახლეობა და აქციის მონაწილეები, რომლებმაც თავის სამების საკათედრო ტაძრის ეზოს შეაფარეს, აქაც დაარბიან. აი ამ ძალები არ დაგვინდეს, მოგწამლეს, არ დაგვინდეს, არ დაგვინდეს. ეხლა მოდის მინმე. ამ წუთში ამოდის პაჟური ჯარი. ეხლა. დაი მაგდან მოდივართ ეხლა. ნუ ჩახვალ თქვენით რა. ეკლესიაში ვერ შემოვლენ. ეკლესიაში ვიყავი დღეს. ეკლესიაში შევიდი. ხალხო! საქართველო! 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 არაფერი არ მოხდება. არაფერი არ მოხდება. თუ წავა ხელისუფლება რა. თუ ხელისუფლება გადადგავს ნაბიჯდა წავა, ქართველი კაცი არც დაიჭერს. გიგა, ნიშა. ბიჭო, ნუ გეშინიათ. შეგინდობენ ესენი? ბიჭო, დავა. შეგინდობენ, მაგრამ თუ სისხლ დაღვრი აღარ შეგინდობენ და მე ძალიან ცუდი რამე მოხდება. ეკლესიაში ვიყავი დღეს. თავარი ეგა. ეკლესიაში ვიყავი და აკვაციოკეს. შევიდეთ ყველა კაცებში. დარჩი სავდი ამოდის თქვენიდან არ ჩავიდეს არ ჩავიდეს არ ჩავიდეს არ ჩავიდეს
სამების საკათედრო ტაძრის ეზოში მობილიზებული აქციის მონაწილეები თითქმის გამორიცხავენ იმას, რომ მართლმადიდებლურ ქვეყანაში სპეცდანიშნულების რაზმა მოახერხოს და დაარბიოს აქციის მონაწილეები ტაძრის ეზოში. თუმცა მიუხედავად ამისა, რამდენიმე წუთის წინ რამდენიმე მოძღვარი გამოვიდა ტაძრიდან, რომელმაც მოუწოდა შეკრებულ საზოგადოებას ტაძარში შესვლისაკენ. ტაძარში ასევე იმყოფებიან გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერები ეკა ბესელია და გია ცაგარეიშვილი, რომლებიც თითქმის უკვე გამორიცხავენ რაიმე სახის დიალოგს ხელისუფლებასთან მომხდარის შემდეგ. დღეს გამოვიდა მთელი თბილისი გარეთ, ხო, მთელი საქართველო გარეთ იქნება. თქვენ 10ჯერ და 100ჯერ მეტ პროტესტ მიიღებდა. დამთავრდა თქვენი დიქტატურა ამ ქვეყანაში. არავის თქვენი არეშინია. თქვენ არ აქვთ მორალური უფლება ქვეყნის სახელით ილაპარაკოთ. ტრაგიკული დღე ქართული ერის ისტორიაში. 3ჯერ დაგვარბიეს ერთი დღის მანძილზე, 3ჯერ. და დაარბიეს, ну, ჩვენ თავი გადადებული გვაქვს, მე მგონი, სასიკვდილოდ. აღარჩევი ვარ ჩვენ თავს და ხალხი დაიჩაგრა ძალიან. დაძდევდნენ ქუჩა-ქუჩა. ჩვენ დედაქალაქის ქუჩებში ადამიანებს, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც გამოვიდნენ პროტესტის გამოსახატავად. გამოვიდნენ თავისი მამულის სიყვარულისთვის, თავისი სამშობლოსთვის. როგორც იქნა მოახერხა ამ ხელისუფლებამ, რომ ეს ბერიკაცი ქუჩაში გამომიყვანა და რიყეზე ვიყავენ. ჩვენი ცოდვების გამო დავკარგეთ აფხაზეთი და სამაჩაბლო. ეს ვერ გავიგეთ. და ამის გამო უფალმა მეორე საჯელი განსაცდელი დაგვიდგინა, ეს არის სააკაშვილი. ეხლას თუ ვერ მივხვდებით ამას, რომ ეს ჩვენი ცოდების გამო არის უფრო დიდი განსაცდელი მოგვივა, ამიტომ უნდა შევინანოთ უყოლო. უნდა ერთად ვიდგეთ კიდევაც და უნდა შევინანოთ და უნდა მოტრიალდეთ და მოვიდეთ და მეტი უნდა ვილოცოთ კიდევაც.
საზოგადოებამ და მაყურებელმა როგორც მოისმინა, ქუჩიდან ამოსული ხალხი ამ წუთებში პანიკაში ისინი აცხადებენ, რომ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები აპირებენ სამების საკათედრო ტაძრის ტერიტორიაზე შემოსვლას, თუმცა როგორც უკვე მოისმინა, აქ შეკრებილი საზოგადოება თითქმის გამორიცხავს იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მართლმადიდებელ ქვეყანაში ეკლესიის ტაძარში აქციის მონაწილეები დაარბიეს, ხოლო რამდენიმე წუთის წინ მომაყურებელს შევახსენებ, რომ ტაძრიდან გამოვიდა რამდენიმე მოძღვარი, რომელმაც საზოგადოებას ტაძარში შესვლისაკენ მოუწოდა გასათბობა და საჭმელად. Ძალიან დიდი მადლობა ნათია მიქიაშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში სამების საკათედრო ტაძრის დაბრბელ მომიტინგეთა ნაწილმა შეაფარა თავი, თუმცა როგორც ჩანს, მათთვის არც იქ ყოფნა არის უსაფრთხო, რადგანაც ვრცელდება ცნობა, რომ სამეფისაკენ სპეცდანიშნულების რაზმი დაიძრა. ამ ინფორმაციის გადამოწმებას ჩვენ ახლა ვცდილობთ. და დაახლოებით 9:00 საათის წინ გავრცელდა ცნობა, რომ კობა დავითაშვილი გორის სამხედრო ჰოსპიტალში მოათავსეს. გორის სამხედრო სამედიცინო დაწესებულებაში ქრონიკის გადამღებ ჯგუფს შესვლის საშუალებას არ აძლევენ დასვის თანამშრომლები და ექიმები. საავადმყოფოში ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერის კობა დავითაშვილის მიყვანის ფაქტზე არაფერს ამბობენ. დასვის თანამშრომლებმა ჰოსპიტალში არც დავითაშვილის ადგილობრივი ნათესავებს მისცე შესვლის საშუალება, რასაც მათ შორის დაპირისპირება მოყვა. დროისათვის გაირკვა, რომ რამდენიმე წუთის წინ სამხედრო სამედიცინო დაწესებულებაში დავითაშვილის დეიდაშვილები შეუშვეს. დათო არ შეიძლება შემოსვლა. კობა დავითაშვილი აქ ყავ თუ არა მოყვანილი? არ ვიძლევით ინფორმაციას. არის თუ არა დავითაშვილი? არ არის, არ ვიცი ზუსტად. შეიყვანეს ეხლა ვინმე დაშავებული? არავინ არ შეუყვანია ძიძირო. და არ შეიძლება ჩვენი შეცვლა? ძანება მაქვს, არავინ ინტერვიუ არ ჩამო. ვისგან გაქვთ ეს ბძანება? მეთაურიდან. ვინ არის მეთაური? იქნებ შეათანხმოთ, რომ იქნებ გიშვებენ, ხო შეიძლება არა? შეიძლება რა, კამერა გაციეთ და გაგიკონ. შევათანხმოთ და მე შევათანხმოთ და გაგარკვეთ მე რა. გამოდით კაცო, რა სარგიშვენე? წამოდით კაცო. რა სარგიშვენე რა? აბა ჩა ეხლა გაგარკვეთ. ქორჯულებო თქვენ, სადისტებო თქვენ, სატანებო თქვენ. დავი ქართველებო, ვის ამის ვის სამსახურებით? ამერები კითხე, რატო არ გვაძლევენ შესვლის საშუალებებს? რატო არ იძლევენ სადისტები ეს ამოწყვეტილი? რა ინფორმაცია გაქვთ კობა შესახებ? ცუდად არის დაანაო. ცუდად არის და სხვა რაღა ინფორმაცია უნდა გქონდეს ამავე დასახლებიდან. რეკავე და რეკა ტელეფონები არ გაჩერე. როგორ ახლა გააღეთ ახლა ეს კარებები შკან? გააღეთ ახლა შკან. აი, რა და პასტორი მოაჩვენე ჯერ ეს კარები თუ არა? ძალიან ცუდად არის ეგრე, გავიგე და სხვა რა გიყვნა. იცი დაზუსტებით როგორ ის ჰოსპიტალში ენამ? გადმორეკეს უყველგან და ტელევიზორში გამოუცხადებია, თუ აქ არის ჰოსპიტალში ძალიან ცუდად არის. აწყარდით აქ ალბათ. ეს ჯერჯერობით ვერ შედიხარ. აბა გიჩვებე. ვიყავ ელევას ბაზრობაზე, უნდა მეყიდა, ჩემთვის რაღაცებს და შემეძინა რა, ვათვალიერებდი და მაღაზიაში შევედი. დავითაშვილი შემოვიდა, რამოდენიმე თანხლებთან ერთად გენერატორი უნდა ეყიდა. ну санам გამყიდველმა რაღაც შეფუთვ რაღაცებს აკეთებდა, ტელევიზორს უყურებდით, ამ ყველაფერს გადმოცემდნენ და შემოწვიდნენ. აი რამდენი იყო, შეიძლება 30-40 კაცი რა. გარეთაც იყვნენ კიდე და სულ ყველამ ვიყავით, სულ ყველა გვცემეს მაღაზიაში. გარეთ მაღაზის გარეთ ვინც იდგნენ კიდე. ну ასე ვთქვა დაინტერესებული პირები რა და კობა დავითაშვილი გამოიყვანეს მეორე გარეთ, თან მოათრევდნენ. თავია გაჭეხილი, სისხლით არის მორწყული. ბატონი კობას ნაცემ. ну састекат ყველაზე მაგარი ნაცემი ის არის თუნაცემი ქვია კიდე მაგას რა ვიცი ჩას ადარეს მაშტგაში ჩატენეს და წაიყვანეს ჩატენეს მაშტგაში და წაიყვანეს ფორმიანები არ პრობლემა არა ფორმიანები არ იყვნენ აი ისე ისინი ეცვათ რა ვიცი სამოქალაქო ისინი ეცვათ თელღეს მანძილზე პარლამენტში ქრონიკის რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს. ამჟამად ნინო მამალაძეს ვრთავთ პირდაპირ, და შენ დაბრუნდა თუ არა კანცელარიიდან პარლამენტში პარლამენტის თავმჯდომარე?
კანცელარიიდან საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტის თავმჯდომარე ჯერჯერობით არ დაბრუნებულა. ჩვენი გადამღები ჯგუფები ვაგრძელებთ დილიდან აქ მუშაობას. როგორც მოგეხსენებათ, წუთაში რამდენჯერმე გამოდიან უმრავლესობის წარმომადგენლები, 4-ჯერ გამოვიდა თავად პარლამენტის თავმჯდომარე და ისაუბრა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. დაახლოებით 10-ამდე წუთის წინ მათ ჰქონდათ ბოლო გამოსვლა უმრავლესობის წარმომადგენლებს. მათ კიდევ ერთხელ მოუწოდეს ოპოზიციის ნაწილს დიალოგისაკენ, თუმცა აღნიშნეს, რომ იმ ჯანსაღ ნაწილს მათი განცხადებით, რომელსაც არ მიუღია მონაწილეობა მოლაპარაკებებში დესტრუქციულ ძალებთან. ჩვენ არ გვინდა რომ ვიხილოთ ორად გახლეჭილი საზოგადოება, არ გვინდა რომ ვიხილოთ ურთიერთდაპირისპირება და არ გვინდა რომ მივიდეთ იმ პროცესებამდე, რომელიც ვითარდებოდა 90-იან წლებში. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ჩვენი არაკეთილის მოსურნე მხოლოდ ამისკენ მიისწრაფვის, საქართველოს ხელისუფლება არ დაუშვებს იმას, რომ განმეორდეს ის რაც ხდებოდა 90-იან წლებში. ყველაზე მკაცრი ზომები გატარდება. ეს ერთ დანაშაულებრივი მოქმედებები უკვე სახეზეა და კიდევ ნუ შეეცდებიანო კიდევ უფრო დაამძიმონ თავიანთი დანაშაული. ამასთანავე ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ის ქმედებები, ის მოწოდებები, რომლებიც დღეს აქ განხორციელდა, ამაზე ისაუბრა პრეზიდენტმაც, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ასეთი ტიპის არეულობის მცდელობები, გადატრიალებები, კონსტიტუციური წესწყობილების დამხობისკენ მოწოდებები აუცილებლად განხორციელდება კონფლიქტურ ზონებშიც. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ფლობთ ამის თაობაზე ინფორმაციას, რომ რაიონებშიც მიმდინარეობს ხალხში დესტაბილიზაციის გამოწვევის მცდელობა. ძალიან ვთხოვთ მოსახლეობას, შეინარჩუნონ მშვიდობა. დღეს მიმდინარე მოვლენები და რამდენიმე ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარე მოვლენები ნათლად წააგავდა 1991 წელს განვითარებულ მოვლენებს, რომლის მხილველიც მე ვარ საქართველოში. ყველაფერი მიდიოდა იგივე სცენარით, რამაც გახსოვთ იმ წლებში რა მოიტანა მხედრიონის, იგივე გვარდიის თარეში დაკარგული ტერიტორიები და მე არ მინდა ის ჩამოვთვალო, რომ ის საშინელება და კოშმარი რაც საქართველოს გადახდა. განსხვავება იყო ერთში: დღევანდელი სახელმწიფო არის ძლიერი, დღევანდელი სახელმწიფო არ დაუშვებს ამას და პრეზიდენტის დღევანდელი განცხადება სწორედ ამას მოწმობდა. თქვენ დღეს ყველამ ერთად მოისმინეთ, როგორ იყო სწორედ დღეს იმ ჩავარდნის გამოსასწორებლად, ჩავარდნას ერჭყალებში ომ, რომელიც არ გაუვიდათ ორში, არ გაუვიდათ მიუხედავად ბევრად მეტი ხალხისა, იმიტომ სწორედ, რომ ის ადამიანები სულ სხვა პრობლემებით, თავის პრობლემებით იყო მოსული და ისინი არ აყვენ, ბუნებრივია, პოლიტიკური ესკალაციის იმ გზას, რომელსაც უნდათ რომ ამ ლიდერებს შეეძინათ ამ დემონსტრაციისთვის. დღეს იყო სპეციალურად გაკეთებული ასეთი რადიკალიზაცია, იყო შეტევა პოლიციაზე და ეს ყველაფერი ახსნა პრეზიდენტმა. ახსნა და თხოვა სულყველას და ჩვენს თხოვთ სულყველას. ყოველგვარი დიალოგი შესაძლებელია. შესაძლებელია იმ საკითხებზე, რომელიც არ დააზიანებს საქართველოს ერთიანობას, არ დააზიანებს მის სახელმწიფოებრიობას. მე და ჩემი კოლეგები ყველანი ვიდექით ამ 4 წლის უკან, ისევე ნოემბრის ასეთივე ცივ ამინდებში და მე ვფიქრობ, რომ იმ მიზნებისათვის, რისთვისაც მაშინ ვიბრძოდით, ჩვენ ერთი წუთითაც ხელისუფლებას არ გადაუხვევია. ჩვენი ხალხის ინტერესების დაცვისთვის, მათი უფლებების დაცვისთვის, იმისათვის, რომ უკეთესად იცხოვრონ ხვალ ჩვენმა შვილებმა, ამ მიზნისთვის ჩვენ ერთი წუთითაც ჩვენს ხელისუფლებას არ გადაუხვევია. მაგრამ ხალხი, იგივე ხალხი, ჩვენი ხალხი, თუ გამოვიდა 4 წლის მერე, იგივე ნოემბრის ამ ცივ ამინდში, ამას ჩვენ, რა თქმა უნდა, სხვას მთლიანად არ გადავაბრალებთ. ჩვენ ჩვენს თავში ვიპოვეთ ძალას, რომ დავინახოთ ჩვენი შეცდომები. მრავალი ძნელი დღეები, მრავალი სირთულე იყო საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინაშე და ქართველი ხალხი ყოველთვის გამოირჩეოდა ერთსულოვნებით. ერთსულოვნებით გამოირჩეოდა საერთო მტრების წინაშე, მაგრამ ჩვენ ის დღეებიც გვახსოვს, როდესაც ადგილი ჰქონდა ძმათა შორის ომს, როცა ადგილი ჰქონდა სეპარატიზმს, ერის გახლეჩას. ამ დროსაც გაიმარჯვა გონიერება. მე მინდა, რომ დღესაც გაიმარჯოს გონიერება და დღესაც ნუ დავასხამთ წყალს რუსეთის წისქვილზე. ცოტა ხნის წინ პარლამენტში მოვიდნენ ფრაქცია მრეწველების თავმჯდომარე ზურაბ ტყემალაძე და ასევე პარტია მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს ლიდერი გოგი თოფაძე. მათ საკმაოდ ვრცელი კომენტარი გააკეთეს ჟურნალისტებთან. მათ დაგმეს ის, რაც მოხდა დღეს რუსთავის გამზირზე და უკვე შემდგომ რიყეზე და აბანო თუბანში, მაგრამ განაცხადეს ისიც, რომ ერთადერთი გამოსავალი ამ ვითარებიდან ეს არის დიალოგი. ისინი ამბობენ, რომ შეხვდებიან პარლამენტის თავმჯდომარე და სწორედ აი ამ წუთებში, რამდენიმე წუთის წინ, ზურაბ ტყემალაძე და გოგი თოფაძე შევიდნენ ნინო ბურჯანაძის კაბინეტში. ჯერჯერობით სხვა ოპოზიციის ლიდერებიდან აქ არ გამოჩენენ.
ჩაჭმული ჩაჭმული ესდანი ძილები გრაზის წევრებმა დააზიანეს ტრონიკის სამრეკლოსებამდე სიგნალი ჩვენ დაგვეჭია სამწუხაროდ ეს სიგნალი გაწყდა იმედის ჟურნალისტმა ერთ-ერთმა მოუწოდა რომ ეხა დროა რომ პარლამენტში შევიჭრათო იყო ყოველად უპასუხისგებლო განცხადებები ყოველად ეს მოხდა ღია ეთერში და ეს მოვი გავიგონე ჩემი ყური აი ხა უნდა შევარდე პარლამენტში ხელი და ჩანდა მიკროფონი და იყო დიდხმაურში ერთი მკაფიო ხმა და ჩანდა კამერა რომელთაც იღებდა ეს მოვისმენ რომ სახე მისი არ დამინახია პრეტენზიები მე კი არა მაქვს აქ ყველა საღად მოაზროვნე მოქალაქეს საქართველოსი იმაზე როგორ იქცევა პატარკაცშვილის ტელევიზიას. ყველა ტელევიზიას დაეგზავნა ეს მასალა და მხოლოდ იმედის ეთერმა არ გაუშვა. ვინ არ გაუშვა, ვინ გაქცა თუ არის გვიპასუხე. უნდა გითხრათ. თუ იმედი ამას გაუშვებს ჩვენ ბოდიც მოვიდეთ. კატეგორიულად უარყოფთ ბრალდებას თითქოს ტელეიმედმა უარი განაცხადა რაიმე მასალის გაშვებაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჩვენ მასალა ეს წუთია მოგვაწოდა სამართალდამცავთა ინფორმაციით ამ კადრებში ასახულია ოპოზიციის ლიდერების ურთიერთობა რუსეთის სპეცსამსახურებთან მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ვიდეო მასალა ჩვენ ეს წუთია მივიღეთ და ალბათ უმრავლესობის ლიდერები ბოდიშს მოიხდიან ტელეკომპანია იმედის წინაშე ახლა სწორედ ოპერატიულ მასალას გთავაზობთ ალო ალო, ვლადიმერ ვენიამინოვიჩ. Да, да. Здравствуйте. განებეთ პროვოკაციას თავი. აღარ დამისვათ შეკითხვა. Ну, чайიგდებ თავს უხერხო მდგომარეობაში. Да შეხედე. Ну, ხარ მეკითხებით. Ოდნაა, ვინ თქვა უარი ამას? А, ხო არა ხართ, მაინტერესებს რა. Რა გინდა? უკაცრავად, დიდი ბოდიში იმედისთვის ვაკეთებ კომენტარს. Თუ არ დაანებებ თავს ობსტრუქციას თავს, არაფერი არ გამოგივათ. Аравин, аравин არერჩის არც მორალურად და ბუნებრივი არც ფიზიკურად პატარკაცშვილის ტელევიზიის ჟურნალისტებს რიგიც როგორც არ უნდა ვიყოთ გაღიზიანებული ზოგიერთი მათგანის საქციელად ამას ხას უსო მის პეცნაზელები აცხადებენ რომ ამე იმედში შევარდებიან და დღესერთოდ იმედზე იყო ძალიან დიდი აგრესია როგორ შეიძლება პეცნაზელები რამეს აცხადებდნენ პეცნაზელები ემორჩილებიან ბრძანებებს ნუთესავთ ამ პანიკას ნუთესავთ იმიტომ რომ ჩვენ ეს გჭირდებოდეს და ეს რო იყოს გადაუდებელი და ეს რო იყოს თან დასაბუთებული იურიდიულად ამას გავაკეთებდით უკვე მთელი 2 ნოემბრის აქციას რომლის გამოც, რომლის ბოლომდე ვერ შესრულების გამოც იღებდნენ საყვედურებს მათი პატრონებისგან ეს ხალხი. ერთი თვე ტელეკომპანია იმედი ამას აანონსებდა როგორც ამ ხელისუფლების დასასრულს. და ეს ეხა ჩვენ სულელები ხო არა ვართ რა ეჭვები არ უნდა გვიჩნდებოდეს თუ რაზეა ლაპარაკი. კი ბატონო, მაგრამ ეს არ არის სამართლებრივი. საფუძველი არანაირი საფრთხეები. ეს აქცია ეთერში. არანაირი საფრთხეები თქვენ არ გემუქრებათ თქვენ შვენივრად იცით რაშიც იყო განსხვავება და როგორ აანონსებდა ამას ტელეკომპანია იმედი. და როგორც ახლა გვაცნობებენ ტელეკომპანია იმედთან უკვე სპეცრაზმის ძალებია მობილიზებული ისინი უკვე შემოიჭრნენ ტელეკომპანია იმედში. ჩვენ გადავდივართ საგანგებო რეჟიმზე და აუცილებლად მოგაცვლით იმ კადრებს რომელსაც ჩვენი ოპერატორები გადაიღებენ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ აი ეს წუთია გვაცნობეს რომ ტელეკომპანია იმედში შემოიჭრა სპეცდანიშნულების რაზმი. ჩვენ ყოველ წამს ველოდებით რომ სტუდიაში ჩვენთან შემოვა სპეცდანიშნულების რაზმი ჩვენ მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავდივართ ტელეკომპანია იმედის თითოეული ჟურნალისტი ითხოვს უსაფრთხოების განსაკუთრებულ ზომებს ჩვენ იმედი გვაქვს რომ დღეს ხელისუფლება არ წავა გარკვეულ პროვოკაციაზე და ტელეკომპანია იმედის ჟურნალისტების აქ მომუშავე ნებისმიერი ადამიანის მიმართ არ განხორციელდება ზეწოლა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა ჩვენი ეთერი გათიშულია კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ შესაძლოა წუთი წუთზე აქაც საეთერო სტუდიაში ჩემოვიდეს სპეცდანიშნულების რაზმი როგორც მემატყობინებენ არხი გათიშულია კერძოდ არხის სიგნალი სავარაუდოდ ანძიდან და ამ წუთებში როგორც უკვე გითხარით კიდევ ერთხელ ვიმეორებ ტელეკომპანია იმედში შესაძლოა უშუალოდ საეთერო სტუდიაში შემოიჭრა სპეცდანიშნულების რაზმი.
იმისთვის რომ მოგვართო და გითხრათ რომ ტელეკომპანია იმედში შემოვიდა სპეციალური დანიშნულების რაზმი, მიღვიანების რაზმი, ყოველგვარი გაფრთხილების წინაშე ჩვენ გვქონდა იმის იმედი, რომ როდესაც პრეზიდენტი საუბრობდა და როდესაც მან საგანგებო მდგომარეობა არ გამოაცხადა, ვიფიქრეთ რომ თუნდაც ფორმალურად შენარჩუნებული იქნებოდა ქვეყანაში, თუნდაც ის რომ იმედი იმაუწყებლებდა. ამ წუთისთვის მე მაქვს ერთ-ერთი მიზანი მიმართო ხელისუფლებას მაქსიმალურად თავშეკავებულობისკენ მოუწოდოს თავის თანამშრომლებს, რომ აქ რომელიმე ჩვენი თანამშრომელი არ დაზარალდეს. ჩვენ არ ვაპირებთ ფიზიკურად წინააღმდეგობის გაწევას და ნებისმიერი ქმედება, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს ჩვენი თანამშრომლების ხელყოფა ფიზიკურად დაზარალება, იქნება მათი პასუხისგებლობის ქვეშ. სანამდვილეო მიმართავთ ყველა საქართველოში და საზღვარგარეთ საერთაშორისო საზოგადოებას, საელჩოებს, რადგან საქართველოში უკვე არ არსებობს ძალა, რომელიც ამ დიქტატურას და ტირანიას შეაჩერებს, რომ გააკეთონ ყველაფერი, რათა საქართველოში ადამიანებს მიეცეთ საშუალება არსებობის, სიცოცხლის, თავის საქმის კეთების და საკუთარი სიცოცხლის დაცვის. მიმართავ ამ სტუდიიდან საქართველოს საპატრიარქოს, მიმართავ მის უწმიდესობას და უნეტარესობას. ვინ თუ არა საქართველოს საპატრიარქო მიცის, რას აკეთებდა და რას საქმიანობდა იმედი მთელი ამდენი წლის განმავლობაში. ეს იყო ერთადერთი ფანჯარა, რომლითაც საქართველო უყურებდა სიმართლეს. ეს იყო ერთადერთი ფანჯარა, რომლითაც ალტერნატიული აზრი ისმოდა საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. მე წარმოვიდგენია ხა რა მდგომარეობაში არიან ჩვენი ოჯახის წევრები. მე მინდა მიმართო თითოეულ მათგანს მათი ოჯახის წევრები ფიზიკურად არც ერთი რამდენთაც მე ვიცი ამ წუთებისთვის არ არის დაზარალებული. ეხლა მე ხედავ რომ სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომლები ფაქტობრივად ძალიან ეხა შემოდიან ჩემთან სტუდიაში. ასე რომ მე მინდა გთხოვოთ, რომ არ ვიცი რა უნდა გთხოვოთ, მე აღარ ვიცი რა უნდა გთხოვოთ, იმედი გვაქვს, რომ გონიერებას მოუხმობს ყველა და აგრაიმე არ მოხდება ისეთი, რომ ვინმე დაზარალდეს. მე მინდა ყველას გითხრა დიდი მადლობა. საერთაშორისო შემოვიდნენ უკვე და ალბათ ამ წუთებში ახაც შემოვლენ. მე მესმის ხმაური და ისმის ახლა ყვირილი ჩვენი სააპარატოდან და დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ფიზიკურად ადამიანებს არ იხმარენ. თუმცა ხმაური ისმის ტელევიზიაში და რაღაცა საშნელება ხდება. ჯერჯერობით ჩვენ ტელეეთერში ვართ, თუმცა სტუმრები მოვიდნენ. კარგი სტუმრები გამშვიდობებით. არის ნერვიულად ყველაფერი, კარგად იქნება. გამოხურია უკვე ეთერი და რაღაცა. ტელეკომპანია იმედის სიგნალი ამ წუთებში გათიშულია, როგორც ჩიშკარი ტელეკომპანიის გარშემო არის ჩაკეტილი სიგნით არიან სპეცდანიშნულების ბატალიონის წარმომადგენლები. ტელეკომპანია იმედის მიმდებარე ტერიტორიაზე სიტუაცია არის უკიდურესად დაძაბული. თანამშრომელთა ერთი ნაწილი შენობაშია დარჩენილი, მეორე ნაწილი კი, რომლებიც 8 საათის შემდეგ სახლში წავიდნენ, შენობაში უკან დაბრუნებას ვერ ახერხებს. სამსახურში შეგვიშვით, ჩვენს გავჩხრიკეთ. რა გავაკეთოთ მეტი? არის სამწყერო, ჩვენ ახლოს ვერ მივდივართ შენობასთან, რადგან ჭიშკარი დაკეტილია. ხალხო, დაწნეთ უკვე.
რუსში გახვეული რუსთაველი ატირებული ადამიანებიდან ნაცემი ახალგაზრდები ეს თბილისია 2007 წლის 7 ნოემბერი ამ დღეს პირველი განგაშის ხმა დილის 8 საათზე გაისმა
სამართალ დამცავებმა მომიტინგეები მათ შორის კი 20-მდე მოშიმშილე ძალის გამოყენებით პარლამენტის კიბეები დანაყარეს. დილის დარბევებს ტელეოპერატორებიც ესწრებოდნენ, თუმცა მათ პოლიციელებმა აპარატურა დაიმტვირეს. უმოწყალოდ უსწორდებოდნენ ხალხს. აი არ ვიცი რა, მე წიხქვე შიდებდნენ, ქართულად ესე ქვია. არანაირი გაფრთხილება არ ყოფილა. აბსოლუტურად გულწრფელად ვიზახი და პირდაპირ აი იყო აგრესიული შემოჭრა რა. ეს იყო რაღაცა ოპერაი სპეც საომარი სპეც ოპერაცია რა, სხვა სვერაფერს ვერ ვიტყვი. არსებობდა კიდევაც ხალხს პირდაპირ ფანტანში ყრიდნენ ძინარე ხალხს. გაწმენდა მოხდა საკმაოდ მშვიდობიანად, იქ არ ძალიან დიდი ექსცესები გავხსნით, ხოლო და ხოლო ალბათ ხაინდრაოს დაჯარიმება შეიძლება გავხსენოთ. დილის დარბევების გასაპროტესტებლად რუსთაველზე მომიტინგეთა ახალი ნაკადი გამოჩნდა. ქუჩის გადაკეტვის მცდელობას რუსთაველზე პირველი ძალადობა მოყვა. აზეული ხელებით კი პოლიციას იმას ანიშნებდნენ, რომ უიარაღოდ იყვნენ და უბრალოდ მშვიდობიან აქციას მართავდნენ. თუმცა უცნობი ქალბატონი მომიტინგეებს ნაზიხმით დაშლისკენ მოუწოდებდა. მიტინგის ორგანიზატორებმა გააგზავნეს შეტყობინება თვითმართველობის ორგანოში და იქ იყო დაწერილი შეტყობინებაში, რომ იწყება მასშტაბიანი მიტინგი 2 ნოემბერს. მიტინგი დაიწყო 2 ნოემბერს და არ დამთავრდა 2 ნოემბერს. გაგრძელდა და ეს გრძელდებოდა 7 ნოემბერს და თუ ასე მომიტინგეები აგეგმავდნენ ოფიციალურად შეეწყვიტათ მიტინგი. თავისთავად ქონდა თუ არა პოლიციას უფლება გაეხსნა რუსთაველი, მე მგონია რომ იქ როცა ოდესაც უფრო მეტი ინტერესი იყო მოსახლეობას ყოველგვარი ძალადობის გარეშე მშვიდობიანად მისცემოდა საკუთარი აზრის გამოთქმის საშუალება, ამის საშუალებათ უნდა მისცემოდათ. მომიტინგეებს კი თავიანთი პოზიციის თავისუფლად გამოხატვის საშუალება არ მიეცათ. ხალხს ხელისუფალთა პოზიცია წყლის ჭავმა უწყა. ამას მოყვა ხელკეტები, შთამსადენი გაზი, აკუსტიკური იარაღი და რეზინის ტყუები. სპეცსაზმელებმა ისეც არეკმარეს და მომიტინგეებს სიხლებიც მიაყოლეს. იმის ნათელი დასტური, რომ დრონი მეფობენ და არამეფენი ეს ფოტოა. მასზე კარგად ჩანს, როგორ უსწორდებიან ფიზიკურად ჯინსიანი ნიღბიანები ყოფილ სახელმწიფო მინისტრს ავთანდილ ჯორბენაძეს. მე ჩვენება, რომ მიზანი აი ამ ასეთ სასტიკი დარბევით ილდანო იყო, რომ რაღაცა გაღიზიანება გამოწვიოთ საზოგადოებაში, რომ მე უფრო სასტიკი დარბევა განხორციელებულიყო და ძალა გამოიყენებიათ. ამ კადრების ნახვის შემდეგ სახალხო დამცველი პოლიციის პოლიტიზირებას კანონის უხეშ დარღვევად აფასებს. სუბარი ამბობს, რომ სამართალ დამცველმა წესრიგი უნდა დაამყაროს და არე ხალხი გააღიზიანოს. ადრის რა და მიდის დედის კინება, ხო? ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში მიზანი იყო, თუმცა აი პოლიტიკურად მოტივირებული რაღაც რაზმი მოდის, არ ვიცი, სპეციალური არ ვიცი, რაღაც აქტივისტები არიან. ეს პოლიტიკურად მოტივირებული დარბევა, ეს არ არის წესრიგის აღდგენის მცდელობა. ეს ყველაზე მეტად რამაც შემაშფოთა, ეს იყო არა ის სასტიკი, არამედ ეს კადრები, რომლებიც უკვე მოგვიანებით ვიხილე მე ვიღაცის გადაღებული. ეს ძალიან სერიოზული შეშფოთებისაგანია, იმიტომ რომ არ შეიძლება პოლიტიკა იყოს, არ შეიძლება პოლიცია იყოს პოლიტიკურად მოტივირებული. პოლიტიკის პოლიცია უნდა იყოს პოლიტიკისგან შორს, მისი მიზანი უნდა იყოს წესრიგის დამყარება თუ რაღაცა გაცდა ჩარჩოს. ვერ გეტყვით, მართლა რო გითხრათ, ეხა იმ მომენტში თითოეულ სპეცრაზმოს რა ემოცია ჰქონდა თავისთავად, ალბათ იმ მომენტში ესეთი სიტუაციის გაკონტროლება რთულია საკმაოდ, თუმცა შეიძლება ალბათ თუ გარკვეული შენიშვნა ამ ხალხმა მიიღო ამასთან დაკავშირებით, თუმცა კიდევ ერთხელ ემოციური ფონი იმ მომენტში იყო საკმაოდ მაღალი. ვერ გეტყვით ამ შემთხვევაში ამდენ დაჟადე არის ესეთი ქმედება. მოწამლული მომიტინგეების ნაწილმა თავი პარლამენტში აფარა. ნაწილი კი ვიცრო ქუჩებსა და პარკებში ხელში სპეცრაზმელებს შეუვარდათ. მათ შორის იყვნენ ჟურნალისტებიც. ტელეკომპანია რუსთავიორის ჟურნალისტის სპეცრაზმელთა შეცდომის მსხვერპლი გახდა. დათო კაკულია იმედის გადამღებ ჯგუფში აერიათ. გიგა ბოკერია,
მე და შენი ბაბუა იყვნე ძმები. გიგა ბოტერია, გთხო გამოდი, იმიტომ რომ შენ პატიოსანი ადამიანი ხარ და მაკვლელებთან არ უნდა იყო. გამიჯერე, ხალხი გაპატიეს. მე მაგრა პატიოს ხალხს ეზიზღებ და გთხო გამოდი. ათასავისგან განსხვავებით გიგა ბოკერიას კარგად ესმოდა რა შეიძლება მოჰყოლოდა იმ დროს მის რუსთაველზე გამოჩენას. ამიტომ ხალხს მხოლოდ პარლამენტიდან მიმართავდა. რანდა მინდა მიმართო ჩვენ ხალხს ხასუსო, მათ შორის იმათ, ვისაც არ მოწონს ძალიან ეს ხელისუფლება, რომელსაც არ მოწონს ხელისუფლების მოქმედებები, აი არის კრიტიკული იმის მიმართ, როგორ მოიქცა ამ თუ სიტუაციაში. ეს ყველაფერი ახლა არის მეათასე ხარისხოვანი. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ხედავთ, რომ ღია ომი მიმდინარეობს საქართველოს სუვერენიტეტის დამოუკიდებლობის ჩვენი ღირსების და მომავლის წინააღმდეგ. ამაზე გამჭვირვალე ომის წარმოდგენა შეუძლებელია. მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ვერ დააჩოქებენ. ეს ხელისუფლება და ეს გუნდი არის ქართული ხალხის ნების გამომხატველი. თუმცა საეჭვო ვინმეს ნება ყოფილიყო თავი ასეთ მდგომარეობაში ენახა. ასობით მოწამული ადამიანი ქუჩაში სულს ვეღარ ითქმოდა. მათი უმეტესობა ქალაქის სხვადასხვა საავადმყოფოებში გადაიყვანეს. 7 ნოემბრის შემდეგ ექსპერტები სამართალ დამცავთა მხრიდან ძალის გადამეტებაზე საუბრობენ. ირაკლი სესიაშვილი ამბობს, რომ დაუშვებელი იყო გაზის ყუმბარების დიდი რაოდენობით გამოყენება. არ შეიძლება მოკლე ტერიტორიაზე რამ ასე ვთქვათ გადამეტებული რაოდენობის ყუმბარის გამოყენება, რამდენადაც ეს იწევს ეს ასე ვთქვათ ეწინააღმდეგება თავად ამ ყუმბარის გამოყენების მიზანს. კერძოდ ყუმბარის გამოყენების მიზანი არის, რომ პირს თვალები აეწვეს და დატოვოს ტერიტორია და გაათავისუფლოს ის ტერიტორია, რომელსაც იკავებს. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ იქნება ზედმეტი რაოდენობის ყუმბარი გამოყენებული, მაშინ მოქალაქე შეიძლება დაეკარგოს მხედველობის უნარი და არ მიეცეს საშუალება ადეკვატურად დატოვოს ტერიტორია. წინააღმდეგობა არც მაშინ არსებობდა, როდესაც მომიტინგეებმა თავი ქაშუთის ტაძარში აფარეს. თუმცა სასულიერო პირების განცხადებით, შემსადენ მაირმა ეკლესიაში შეაღწია. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ 9 აპრილს ეს არ გაუკეთებია უცხო ჯარს. მე აქ ვიყავი 9 აპრილსაზე, დღესაც აქ ვიდექი. ესე იგი კარების დახურვაც კი ვერ მოასწარეს. ისეთი ბოლი და უბედურო რა იდგა ეკლესიაში. ეხლა ის საკმაოდ ვეცდებით, რომ რამენაირად ეს როგორ. მე მარტო რა პოლიციელებთან ეგედათ ნიღბები და თვითონ ვიღაცამ ნიღაბი გაიგეთა, ვინც გაუშვა გაზი. ეს შეიძლება კაცო, ეს პოლიციელს დაწამლეს და დრეიც და არავის არ ერჩია. რა ხდება ეს, რა არის კაცო? ეს არის საშინელება. ესე შეიძლება მოექცე? ან ეკლესიას არ შეხავს, ეს შეიძლება მოექცე? ვაი ბოლი და კარები ძლის დაახურნე, ვისაც დაახურნე შეგად გახდა დავდეგი და არაღი ხედავალი იმ რამენაირად მომესულიერებნი ადამიანები. 7 ნოემბერსა და 9 აპრილს შორის საერთოს კონსერვატორი კახა კუკავა ახლაც ხედავს, თუმცა ერთი განსხვავებით ამბობს, რომ მაშინ როდიონოვის ჯარისკაცებს ქაშუთში გაზის ყუმბარა არ შეუგდიათ. 9 აპრილს ქართული მშვიდობიანი მანიფესტაცია დაარბის რუსმა ჯარისკაცებმა. ქაშუთის ტაძარში ეს კარგად ჩანს კადრებში და ამის გადაცემა მაშინ მოასწრო 7 ნოემბერს მოასწრო ტელეკომპანია იმედმა, რომ შეგდებული არის ეს ვიდეო კადრებზე ჩანს გაზის კაფსულა ასევე, რომელიც აფეთქდა და გარდა ამისა, აი სპეციალისტების რაზმის ქვედანა ყოფები იყვნენ შესული ეკლესიის ტერიტორიაზე, არა თვითონ ტაძარში, მაგრამ ეკლესიის ეზოში. ექსპერტები განმარტავენ, რომ საქართველოს შეიარაღებული ნაწილების მშვიდობიან მომიტიგეთა წინააღმდეგ გამოყენება კანონის უხეში დარღვევა. ამ ნორმის დასადასტურებლად კი გენერალური შტაბის უფროსის რუსთაველზე გამოჩენა სახელდება. იქათ რაღაცა გადაჭი სტანდარტებს როგორ მუშაობს და პერიმეტრს აღგანებას. თავდაცვა სამინისტროს არის რეგულარული. ხოლო და ხოლო ვინა კონტროლის ტერიტორია. შინაგან საფრთხე სამინისტრო. აქ იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრი და რაღაცნაირად. ხოლო და მე თავს ვერ დასაგრძელებს უკვე. ზოგადად შეიარაღებული ძალები შეიძლება ჩაერთვნენ შიდა არეულობების დროს და დახმარება გაუწიონ პოლიციას, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მათ არ ან პოლიციას არ შესწევს შესაბამისი უნარი გაუმკლავდეს მოწინააღმდეგეს. ანუ ამ შემთხვევაში მომიტინგეებს უნდა ყოლოდათ ან ტანკი, ან ყომბარტყოლცნები, ან ავტომატური იარაღი. კანონი პოლიციის შესახებ. მუხლი 12. სპეციალური საშუალებების გამოყენება.
Samsahura Brivimo Lebis Ganhorcelebisas, Sazogado Brivits Esrigisa, Ushishrobis Datsuis, Dana Shautan, the Sazogado Brivat Sashik Medeb Tambrozolis Miznit, Policias Uplebaux Gamuik and Special Rusashualebebi, Helborg Ilian Sheborkis Hosashualeba, Resinis Helketi, Tremsa Denigazi, Psychologi Rizemok Medevich Shupgeritimots Obiloba, Taprolebis Daman Grevelida Transportis Izulebitiga Cherebis Sashualeba. Წყალსაც ხორცნი, ჯავშან მანქანას სხვა სპეციალური სატრანსპორტო საშუალება, სპეციალური საღებავი, სასამსახურო ძაღლი და ცხენები, ელექტროშოკური მოწყობილობა. Კანონი ასევე ამომწურავად აკეთებს ჩამონათვალს, რაც ახის იარაღის გამოყენების უფლებას აქვს სამართალდამცავებს. Სოზარ სუბარი განმარტავს, რომ სხვა ყველაფერი დაუშვებელია და კანონით ისჯება, თუმცა საპირისპირო სამტკიცებს პარლამენტის უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე გივი თარგამაძე. Მოქალაქე ყველაფერს ყველაფერი დაშვებული არაც არ არის აკრძალული მაგრამ სახელმწიფო მოხელისთვის განსაკუთრებით პოლიციისთვის და განსაკუთრებით როცა ძალას იყენებს ყველაფერი არის აკრძალული რაც არ არის დაშვებული გასაგებია მაგრამ არ არის კიდე თქო მე არ ამგონია რომ აუცილებელი იყოს ყველა ასეთი საშუალების განსაზღვრა კანონში ის რომ რეჟიმის ყვენები ტყუები გამოიყენება თითქმის ყველა ქვეყანაში ეს არც ახალი დამცველის არ უნდა იყოს ახალი ამბავი ისას აქციის მონაწილეებს მხოლოდ სიგნალის შამხშობი მოწყობილობა ეგონათ ყველაზე ულტრათანამედროვე აკუსტიკური იარაღი აღმოჩნდა რომელსაც ამერიკელები ერახში შიდა არეულობების დროს იყენებენ ეს ულტრაბგერითი მოწყობილობა კი ადამიანზე ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენს იწვევს შიშს პანიკას და სასმენი ორგანოების ტკივილს მას შემდეგ რაც რუსთაველის პროსპექტზე აკუსტიკური იარაღი გაატარეს პრეზიდენტის მომხრეების გამოჩნდნენ Сеза Бегашвилма да мисма мეგობრებმა სპეცრაზმელებს მადლობა გადაუხადეს და გამარჯობა იზეიმეს. მიზანი როგორც ჩანს იყო ის რომ ერთი დარტყმით გაეტეხათ წელში ეს დაწყებული მოძრაობა არმეშინია და მასთან დაკავშირებული მთელის მოძრაობა. ის რომ მომიტინგეების უმრავლესობა ერთი დარტყმით არ გაწყდა რიხის აქციაზე ნაცვლად გამოჩნდა, თუმცა მეორედ დამრტყმელი ძალა მალე გამოჩნდა. Ამის პარალელურად კი ხელისუფლება ამტკიცებდა რომ რიყეზე ოპოზიციის ლიდერები მომიტინგეებს მთავრობის ძალისმიერი მეთოდებით დამხობისკენ მოუწოდებდნენ. გივი თარგამაძე ამბობს რომ მაშინ ქვეყანას აქციის მონაწილეთა მხრიდან საფრთხეელოდა და მათი დაშლა აუცილებელი იყო. Და აქ გაკეთდა სამწუხაროდ ის მოწოდებები ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს დაფიქსირებული რომ ჩვენ დღეს უნდა დავამთავროთ ეს ხელისუფლება. Და ჩვენ ახლა აქ შევიკრიბებით და წავალთ ისევ რუსთაველზე სადაც დავამთავრებთ ამ ხელისუფლებას. Ანუ აქ იყო არა უბრალოდ მოწოდებები დამთავრებასთან დაკავშირებით, არამედ იყო მოწოდება, რომ ხალხი ჯერ შეკრებილიყო და შემდეგ ისევ წასულიყო რუსთაველზე. Მშვიდობიანი არანაირი მოწოდება, ხალხსა არანაირი მოწოდება მე იქ არ მომისმენია. ის რომ დღეს ხელისუფლება დამთავრდა, ხალხ ხელისუფლება დამთავრდეს, დამთავრდება ხელისუფლება გახდა არალეგიტიმური და ასე შემდეგ. წვავე განცხადებები, უფრო წვავების გაკეთებულა. ეს მანქანაც მოუწოდებდა მომიტინგებს მთავრობის ძალისმიერი მეთოდებით დამხობას თუ სპეცრაზმელებს მისი ფერი არ მოეწონათ ძნელი გასაგებია. ერთი კი არა რომ აქციის მონაწილეები ალყაში მოექცნენ და აქციის საშუალება არ მიეცათ. ვინც კი რიყიდან გააღწია, სამართალდამცავები ვიწრო ქუჩებში დაედევდნენ და ფიზიკურად სადარბაზოებში გაუსწორდნენ. პოლიციელებმა არც ისინი დაინდეს, ვინც აფთიაქებში მედიკამენტების შესაძენად შევიდა. ეს 7 ნოემბრის კვალია. დაშავებულები დღემდე საავადმყოფოში წვანენ. არისიან თუ შეძლებენ ოდესმე ფეხზე გავლას. 46 წლის ვახტანგ ინასარიძე ამბობს რომ მას ცეცხლსას როლი იარაღი, ეგრეთ წოდებული დრაბავი კი ესროლეს, თუმცა ექსპერტიზა დღემდე არ ჩატარებია. და ვიგზენის სასტიკი წვა ფეხში, ორივე ფეხი. ამო. რაღაც ფეთქებადი ნიუტიერება იყო, რომელმაც რამოდენიმე მეტრზე ამაგდო და გადამაგდო წინ. წამაძრო თითქმის ფეხი. ამ დროს ვიმყოფებოდი ღვინის აღმართზე, ღვინის აღმართის დასაწყისში. მოსული იყო აქ ბურჯანაძე. თქვენ სანახავად? არა, ჩვენ სანახავად არ იყო მოსული. ესე იგი, ის იყო მოსული იმ სპეცნაზელის სანახავად, რომელიც ძალიან სამწუხაროა, რომ დაიჭრა და იმასაც რაღაცა პრობლემა ჰქონდა. ნუ წინასწარ შემოვიდა იმისი დაცვის სამსახური თუ ყარაულები როგორ ქვია და
რჩევანარები მუქარით იყო ლაპარაკი იმაზე, რომ და შემიძლია დავადასტურო და გაჩვენოთ ყველა ეს პირები, ვინც იყვნენ, და იყო რაღაც არაშესაფერისი ლაპარაკი იმ სამსახურს, რაც შეეპერება, უფრო ქუჩურ ლაპარაკს გავდა. რო ჩვენ არ გვეხმაურა, არ გველაპარაკა, როდესაც შემოვიდა და ბურჯანაძე, ну, в принципе, бодиში მოგვეხადა, ან შეწალება გვეთხოვა და ასე შემდეგ. ეს არის სამი ადამიანი, რომლებსაც ესროლეს პირდაპირ. ეს არის ლინის ტყუე, ონ მოხვედრილი ძალიან ახლო. მიუჯეთ. 7 ნოემბრის შემდეგ 40 დღე გავიდა, თუმცა დაუწყებას მაინც ვერ მიეცა. რთულია დაივიწყო გაზეთბურუსში გახდეული რუსთაველი. ატირებული ადამიანები, დაშავებული ახალგაზრდები და ეს პატარა ბიჭუნა, რომელსაც პლასმასის უსახო ადამიანები საკუთარ ეზოში შეუვარდნენ. ჩვენ ასევე გსურდა ჩაგვეწერა და გვეჩვენებინა ის პოლიციელები, რომლებიც დაპირისპირების დროს ყველაზე მეტად დაზარალდნენ, მაგრამ შესაბამისი ნებართვა მათი ხელმძღვანელობის მხრიდან ვერ მივიღეთ. ერთ-ერთ მოტივს პოლიციელებისავე უსაფრთხოება წარმოადგენდა. 7 ნოემბერს გვიან ღამით საქართველოში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. საგანგებო რეჟიმი ჩვენი ქვეყნის ცხოვრებისთვის არც თუ ჩვეული მოვლენაა. უჩვეულო მდგომარეობაში ქვეყანა 9 დღე იცხოვრა. მართალია 9 დღის შემდეგ საგანგებო რეჟიმი მოიხსნა, მაგრამ შეგრძნება იმისა, რომ ქვეყანა ისევ განსაკუთრებულ ვითარებაში ცხოვრობს, დარჩა. 7 ნოემბრის შემდეგ იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც აქციის დროს ძალადობაში ამხილეს, სამართლებრივი დევნა დაიწყო. რა თქმა უნდა, დარბევის დროს ძალადობის ფაქტებს აქციის მონაწილეთა მხრიდან ადგილი ჰქონდა, თუმცა ძალის გადამეტებულ გამოყენებას და შეიძლება ითქვას ყოველად გაუმართლებელ სისასტიკეს არც სამართალდამცავები მორიდებიან. თუმცა ფაქტია, ჯერჯერობით მათ მიმართ არათუ საქმეები არ აღძრულა, ხელმძღვანელობის მხრიდან არც სამადლობელი სიტყვები და არც, როგორც ქართული პრესა ამტკიცებს, ფულადი პრემიები დაკლებიათ. ერთადერთი, ვინც საქართველოს მთავრობიდან 7 ნოემბრის მოვლენების გამო პროტესტის ნიშნად თანამდებობა დატოვა, შვეიცარიაში საქართველოს ელჩი ლევან ალექსიძე იყო. სისასტიკითა თუ ძალის გადამეტებული გამოყენებით თავი მხოლოდ დედაქალაქში არ მისახელებია. ყველა ქართული ნაციონალური ტელიარხის ყურადღების მიღმა დარჩა 8 ნოემბერს ბათუმში სტუდენტური აქციის დარბევის ფაქტი. დროება არკვევდა, არის თუ არა 7 ნოემბრის შემდეგ ქართული სამართალი ცალმხრივი. ჟურნალისტი სოსო ბარნაბიშვილი მოგითხრობთ ჩვენი დროების საგანგებო ინერციის შესახებ. სპეცრაზმი ბათუმის უნივერსიტეტის ეზოში 8 ნოემბერს დილით გამოჩნდა. სტუდენტები 7-ში მომხდარის გაპროტესტებას გეგმავდნენ. აი სადაც იყვნენ ყველაზე ბევრი ბავშვები შეგროვებული, აი იქ მივიდნენ ეს სპეცრაზმი, აი უკვე ჩანს. ბათუმის უნივერსიტეტის ლექტორს კომპიუტერში ის ვიდეო მასალები აქვს შენახული, რომლებიც თავად სტუდენტებმა მობილური ტელეფონებით გადაიღეს. ეს იყო ერთ-ერთი პირველი აუდიტორია, სადაც ახალგაზრდები შემოვიდნენ. აი ამ აუდიტორიაში ისროლეს ზუსტად ცრემლსადენი გაზი, ის მომწამლავი აირი, სადაც გაიმეტეს ახალგაზრდები მოწამვლისათვის. ეს არის დახურული სივრცე, თქვენ ხედავთ, აქედან ახალგაზრდები ვერსად წავლენ. აცრემლებული სტუდენტებიდან ზოგმა დამოუკიდებლად დატოვა უნივერსიტეტი, ზოგს კი სასტრაფო დახმარება დასჭირდა. თუმცა აჭარის პროკურორი გაზეთ ბათუმელების კითხვაზე, იყო თუ არა აუდიტორიაში გაზის გაშვება უფლებამოსილების გადამეტება, ასე პასუხობს. ის ფაქტი, რომ გაზი გაუშვეს, ვერ დადგინდა. პოლიციიდან მივიღეთ ოფიციალური პასუხი, რომ არანაირი გაზის გამოყენება იქ არ მომხდარა. სტუდენტი ყველა ყოფილვართ და ვიცით, ბევრი საშუალება არსებობს ყვამლის დასაყენებლად. აი აქ თვითონ ფაქტიც ჩანს გადაღებულზე, რომ გაზი გაუშვეს. პირველი სართულიდან ძალიან ბევრი გადმოხდა, მაგრამ თავს მაინც ვერ უშველა, იმიტომ რომ აქაც იყო განლაგებული სპეცრაზმელები, რომლებიც გამოსულებს ურტყავდნენ. როგორც უნივერსიტეტში ამბობენ, სტუდენტებისა და ლექტორების ნაწილმაც კი არ იცოდა, რომ საგანგებო მდგომარეობა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე მოქმედებდა.
ჩვენ არც ვიცოდით თუ საგანგებოდ გამარეობა იყო გამოცხადებული. ჯერ 7-ში გამოვიდა მაშინდელი პრემიერ-მინისტრი თქვა რომ თბილისში არის გამოცხადებული, მე თვითონ ღამით გამოუცხადებია ვიღაცას რომ ეს საგანგებო მდგომარეობა მთელს ქვეყანაში არის გამოცხადებული. საგანგებო მდგომარეობა თბილისში 22 საათსა და 32 წუთზე გამოცხადდა. დაახლოებით საათნახევრის წინ პრეზიდენტმა გამოსცა საგანგებო დეკრეტი საგანგებო მდგომარეობის შემოღების შესახებ თბილისში, თბილისში მხოლოდ. და როგორც უკვე მოისმინეთ, საქართველოს პრეზიდენტმა თბილისში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა, ეს მხოლოდ თბილისს ეხება. ამ განცხადების შემდეგ გასაკვირი არაა, რომ სტუდენტების ნაწილი, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში აქციებს მართავდნენ, ღამის პირველ საათს არ დაელოდებოდნენ. სწორედ ამ დროს გვამცნო გიორგი არველაძემ, რომ საგანგებო მდგომარეობა თბილისშიც და დანარჩენ საქართველოსშიც ერთნაირად მოქმედებდა. ბერაბ ღოღობერიძე რვაში დააკავეს, პოლიციაში მიყვანამდე ტვინის შერყევა განუვითარდა. ახალგაზრდა რესპუბლიკელს გზაში ადრინდელი აქტივობა შეახსენეს, როცა აჭარის შინაგან საქმეთა მინისტრის კარზე კაბა დაკიდა. შენ აგეგონაო გადარჩებოდიო, რომ კაბა დაუკიდე ჩვენ მინდისო? 3 დეკემბერს, როცა მიხეილ სააკაშვილი აჭარასტუმრობდა, ახალგაზრდებმა კიდევ მოინდომეს აქციის ჩატარება, თუმცა არ გამოუვიდათ. დაშლის კადრები კი ყველას დაუშალეს. ბათუმურისგან განსხვავებით, თბილისური 7 ნოემბრის შემდეგ აქციის მონაწილეთა დაკავება უფრო ოპერატიულად დაიწყო. ზოგი იმავე დღეს აიყვანეს, ზოგიც მოგვიანებით. სანქციას ვერც შეიარაღებული ძალების უნიფორმის ერთ-ერთი ავტორი გადაურჩა. ზაალსიხარულიძე კამერებმა ყვითელ ლაბადიან პოლიციელებთან შეხლა შემოხლის დროს დააფიქსირეს და 13-ში ჩოხოსანი რაინდი ხულიგნობისთვის დააპატიმრეს. სასჯელი ასლარიანი ჯარიმით შემოიფარგლა. როცა ის შეხლა შემოხლა დაიწყო, თქვათ, პოლიციასა და მომიტინგეებს შორის სივრცის გათავისუფლებაზე, ჩემს წინ ვინც იდგა, აბსოლუტურად აი მომიტინგეებიც და პოლიციელები, მე ეს ახალგაზრდები ერთმანეთში არ ვაჩხუბენ. აი ძალიან კოლექტიულად ხოთა შორის იმ ორომტრიალში ყველაფერი ისე წაიმართა, რომ არც ერთმა და არც მეორემ მხარე ერთმანეთს აღარ დაარწმეს. რუსთაველზე მღელვარების ცეცხლის დამთებიდან 4 დღის შემდეგ ყოფილ პოლიციელსაც მიადგნენ. დააპატიმრეს და უთხრეს, რომ 7-ში მიტინგზე იგინებოდი და საზოგადოებრივ წესრიგს არ ღვევდიო. თუმცა როცა გაზი ცრემლად იღურებოდა, ვალერიან დარჯიაშვილი სახლში დაბადების დღეს აღნიშნავდა, ამიტომ 7 ნოემბერი 6-ით შეიცვალა. ერთ-ერთი უფლის ინსპექტორი ორნი აიყვანეს დასვეს, ვითომ მე მე დამინახე სამად და მე ვიგინებოდი და თქვენ ხედავ როგორ იგინება პოლიციის პოლიტიკაციო და ესეთი რაღაც რაღაცა. ეს გინება რამდენ ვარიან ჯარიმად დაგიზნეთ? დამიჯდა ეს თან პატივიმცეს, ვინაიდან 4 შვილი კა უმშევარხე გიჭირს, 100 ლარს დაგაჯარიმებთ 400-ია რა ვაიო, აი ფსიკეთეს ხო დაინახო მაინც. როგორ არ დავინახო რა ფსიკეთია ჩემს? 7 ნოემბრის აქციაზე ხათუნა შიუკაშვილიც დააკავეს. აქტიური სტუდენტი ამბობს, რომ მის დაშინებას ისევ ცდილობენ და 2-ოდე დღის წინ კარიც კი შეუმტრიეს. ეს არის ის ძველი, ნახეთ, რა დღეში ჩააგდეს იქიდან რა. ეს არის ძველი, ნახეთ, როგორ აწყობს და როგორ გლეჯავთ. რაღაცეები წვალავდნენ, ფარნები ჰქონდათ თან, ესე იგი ის ფარნები გამძიებას აქვს აღებული. შვიდი ნოემბრის არეულობაში 60 პოლიციელიც დაშავდა და საპატრულო მანქანებიც. ბუნებრივია, ვინც ქვების წვიმა წამოიწყო და კადრში ამოიცნეს, მხოლოდ ჯარიმით ვერ გადარჩებოდა. ნახე, რომ რამოდენიმე კაცი, შეიძლება 10-15 კაცი ურტყავდა სპეცნაზელს. მეც ჩავერთე ამათთან, ესეთი აგრესიულობით ძალიან. ხოდა მეკვა ავიღე ხელში ქვის ჩარტმა მინდოდა ამ პიროვნებაზე ვიღაცას ორი ხელით ეჭირა მოზდი უფრო მოზდილი ქვა ესე ლოდივით რაღაც დიდი და სავსებით შესაძლებელი იყო რომ ვინმეს რო არ გავეჩერებინეთ ეს კაცი შემოკვდომოდათ ცემაში რა. როდესაც უმწეობას სასიკვდილო დიმეტებ, არავის უკვირს რომ ამაზე პასუხს მკაცრად აგებ, მაგრამ როცა აქციის მონაწილე სტუდენტს ყელში თოქს უჭერენ, სამართალსაც სული ეხუთება. საკადრო ტექსში ბატონი მიქელაძინას და ალექსიძე ვახსენებთ გასორებისთვის, ვამბობთ რომ შვეიცარიის ყოფილი ელჩი გვარად მიქელაძე გახლავთ. 8 ნოემბერი საქართველოში იმედის გარეშე გათენდა.
ეკრანიდან გამქრალი ლოგო ქართული დემოკრატიის სიცოცხლის თითქმის ერთადერთი შემორჩენილი ნიშნის გაქრობის სიმბოლოდ იქცა. როგორი იყო უიმედო ქართული მედია? სიუჟეტს ამ თემის შესახებ დროებაში რეკლამის შემდეგ ნახავთ. აირზენა Georgian Airways. დროება კვლავ ღია ეთერშია. ბოლო ერთი თვის განმავლობაში ქართველმა მაყურებელმა ისე როგორც არასდროს იგრძნო თუ რას ნიშნავს საინფორმაციო ვაკუუმი. რას ნიშნავს, როცა შენს ქვეყანაში უამრავი რამ ხდება და ამის შესახებ არავინ არაფერს გეუბნება. როცა ინფორმაცია დეზინფორმაცია ხდება და ახალ ამბებს არა ჟურნალისტები, არამედ მხოლოდ ძალოვანი სტრუქტურები გაცდიან. 7 ნოემბრის შემდეგ ქართული მედია მოედანი, როგორც პირდაპირ ისე გადატანითი მნიშვნელობით უიმედო დარჩა, რამაც საზოგადოებაში 30 წლის წინანდელი ტოტალიტარიზმის მოგონებები გააღვიძა. ამ განცდის გაღვიძებას ხელი განსაკუთრებით ორმა დოკუმენტურმა ფილმმა შეუწყო, რომელთაგან ერთი უშუალოდ პროკურატურაში მომზადდა. დოკუმენტალისტიკის ამ ორი შედევრის მთავარ მიზანს არამარტო ჩემი აზრით, ტელემედის მისი ხელმძღვანელობის ჟურნალისტებისა და ასევე ხელისუფლებისგან განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანების დისკრედიტაცია წარმოადგენდა. იმედის დარბევა სასწრაფოდ უნდა გაემართლებინათ. ამისთვის კი ხალხი უნდა დაერწმუნებულიყო, რომ ყველაზე რეიტინგული ტელეკომპანია სხვა არაფერი იყო, თუ არა სიცრუის ფაბრიკა, სადაც ანტისახელმწიფოებრივი შეთქმულება მზადდებოდა. მართალია, ამ დანაშაულებრივი თეორიების ხლართვაში ფილმის ავტორები ბევრჯერ თავადად ჩაიხლართნენ, მაგრამ საზოგადოების დაზაფვა მათ მაინც მოახერხეს. თუმცა ეს ყველაფერი უკვე წარსულია. წარსული, რომელსაც იმედია მომავალი აღარასოდეს ექნება. დროები ჟურნალისტი გიორგი ახვლედიანი არკვევდა, როგორი იყო უიმედო მედია ალბედითი 7 ნოემბრის შემდეგ. ხმაურის მის ტელევიზიაში და რაღაცა საშნელება ხდება. ჯერჯერობით ჩვენ ტელეეთერში ვართ, თუმცა სტუმრები მოვიდნენ. კარგი, დროებით განშთობებით. არის ნერვიულად ყველაფერი, კარგად იქნება. როგორც კი სახელისუფლო პროპაგანდისტული მანქანა ქართულ მედია მოედანზე მარტო, ანუ უიმედოდ დარჩა, მაშინვე ცალკარში თამაში დაიწყო. სასწრაფოდ გამოცხა ორი დოკუმენტური ფილმის შეთქმულების თეორიაზე. პროკურატურის მიერ მომზადებულ ფილმში პატარკაცეშვილის საქმე, დიქტორის გამყინავი ხმითა და გენპროკურორის მოადგილის მშვიდი კომენტარებით ქვეყანამ საუკუნის ყველაზე შემზარავი და დანაშაულებრივი შეთქმულების შესახებ შეიტყო. უფრო მეტიც, არსებული მტკიცებულებებით გამოიკვეთა მთელი რიგი გარემოებებისა, რომელიც ადასტურებს ვარაუდებს, რომ ბადრი პატარკაცეშვილი საკუთარ ტელეკომპანია იმედს იყენებდა პირადი პოლიტიკური ამბიციების განსახორციელებლად და საქართველოსი ხელისუფლების დამხობისა და ანტიკონსტიტუციური ქმედებების სამართავ მნიშვნელოვან ინსტრუმენტად. ასე დაიწყო ბადრი პატარკაცეშვილის საქმე. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ საქართველოს დედაქალაქში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით დაწყებულია 2007 წლის 7 ნოემბერს გამოძიება სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად შეთქმულების ფაქტზე. როგორც ირკვევა, მრავალწლიანი ანტისახელმწიფოებრივი მოღვაწეობის შემდეგ ეგრეთ წოდებულმა შეთქმულთა ჯგუფმა ღია მოქმედებები ტელეიმედის ღია ეთერში ინგა გრიგოლიასთან ირაკლი ოქრუაშვილის სტუმრობით დაიწყო. მე მას მივე სამების აღომშვიდობის როგორ ძანდებით? იმედის ეთერში მისმა გამოსვლამ და ადასტურა, რომ გეგმამ მოქმედება დაიწყო. პრეზიდენტმა დაგიკვეთეთ პატარკაცშვილის ლიკვიდაცია? კონკრეტულ სიტყვებს ვიძახ. ის უნდა მოიცილოთ, როგორც მოიცილეს რაფიკ ხარეჯი. ეს გახლავთ ლიბანის პრეზიდენტი, რომელიც აფეთქეს საკუთარ მანქანაში. ის ფული, რომელიც ბადრიამ გამოიღო. პროკურატურისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის პუბლიცისტიკის მიხედვით, იმედის ღია ეთერში ოქრუაშვილის თავზარდამცემი ბრალდებები ბიზნესმენისა და შეთქმულების მთავარი ორგანიზატორის, ბადრი პატარკაცეშვილის მიერ იყო შეკვეთილი. 2 ნოემბერს გამართულ მიტინგზე. საღამოშიდობისა მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებს საქართველოსში და საქართველოს. სინამდვილეში კი თუ რის წყალობით მოხდა ყოფილი თავდაცვის მინისტრი იმედის ღია ეთერში, მაშინაც და დღესაც ყველაზე კარგად ჟურნალისტმა ინგა გრიგოლიამიცის. პრაიმტაიმის წამყვანს დღეს უკვე ვეღარავინ დასამებს, რომ ტელეიმედის ამ პატარკაცეშვილის მიმართ რაიმე სუბიექტური ინტერესები ამოძრავებს.
მას შემდეგ რაც ირაკლი ოქროაშვილი გადადგა თანამდებობიდან დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში კვირაში სამჯერ ვურეკავდი ან მესიჯს უგზავნიდი და ვემუდარებოდი რომ მოეცა ჩემთვის ინტერვიუ იმიტომ რომ ეხა ჟურნალისტები ვარ და ყველა ვიცით რომ თუ ვინმეს ამ ქვეყანაში რაიმე ინტერვიუ დააინტერესებდა ეს იქნებოდა სწორედ ირაკლი ოქროაშვილის ინტერვიუ რომელიც ეს სკანდალურად წავიდა თანამდებობიდან ის იყო შეპირებული რომ თუ კი როდესმე გავაკეთებ ამ ინტერვიუს აუცილებლად вот მოგცემ ექსკლუზივ შენ. ეს იყო ინგა გრიგოლიას მიერ მოპოვებული ექსკლუზიური ინტერვიუ. არანაირი დაკვეთა, არასოდეს არ მივიღებ არანაირ ბრალდებას იმის შესახებ, რომ მე ვიღაცამ დამიკვეთა. საზოგადოებრივ მაუწყებელში მომზადებული დოკუმენტური ფილმი სახელწოდებით ნოემბრიდან ნოემბრამდე გვაუწყებს, რომ ქვეყნის მოღალატეთა მთავარი იარაღი ტელეკომპანია იმედი ყოფილა. ოპოზიციის უმეტესი ნაწილი და მთელი სახალხო მღელვარება კი რუსეთიდან მართული. რაც თავარია ინფორმაცია ამის შესახებ ქართულ კონტრდაზვერვას არც მეტი არც ნაკლები უცხოელმა მოკავშირეებმა მიაწოდეს. საქართველოს ოპოზიცია დაახლოებით 1 წლის განმავლობაში შეიძლება უნდა უფრო მეტი დროიდან საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდა ინფორმაცია, რომელიც მან მიიღო დასავლელი მოკავშირეებისა და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისგან რუსეთის გეგმების შესახებ, რომელიც მდგომარეობდა შემდეგში. ხელისუფლების ყველანაირი გზით შეცვლა, ნებისმიერი გზით შეცვლა, ნატოს და საქართველოს დაახლოების არ დაშვება და აფხაზეთის სიტუაციის მოუგვარებლობა. ტელეკომპანია იმედი მოსახლეობას მოუწოდებს გამოსვლებში აქტიური მონაწილეობისაკენ. გამოსვლების კულმინაცია დაგეგმილია ნოემბერში. რაც როცა ეს განცხადებები ეგრეთ წოდებული სახელისუფლებო ტელევიზიებით გადაიცემოდა, ქვეყანაში ბევრმა არ იცოდა თუ როგორ აფასებდნენ რეალურად ჩვენი მოკავშირე სახელმწიფოები საქართველოში ნოემბრის დასაწყისში განვითარებულ მოვლენებს. გთავაზობთ ამონარიდებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის წარმომადგენლის შონ მაკკორმაკისა და ევროპარლამენტის განცხადებებიდან. ბოლო რამდენიმე დღეა საქართველოში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს, რომლებიც მთავრობის სხვადასხვა ქმედებების წინააღმდეგაა მიმართული. ბუნებრივია, ჩვენ მხარს უჭერთ ადამიანთა უფლებას მშვიდობიანად გამოხატონ პროტესტი ნებისმიერ ადგილას. ამ ეტაპზე ვერაფერს ვიტყვით იმის შესახებ, თითქოს საქართველოში მიმდინარე მოვლენების უკან უცხოური ძალებითგანან. სატელევიზიო გამოსვლაში პრეზიდენტმა სააკაშვილმა საქართველოში მიმდინარე მოვლენებში რუსეთის ფედერაციის სპეცსამსახურები დაადანაშაულა და განაცხადა, რომ ჰქონდა სარწმუნო ინფორმაცია, თითქოს წლის ბოლოს სახელმწიფო გადატრიალება მზადდებოდა, თუმცა ამ განცხადების დამადასტურებელი საბუთი მას არ წარმოუდგენია. ევროკავშირის შეშფოთებას გამოთქვამს საქართველოს პოლიტიკურ პროცესებში რუსული სპეცსამსახურების მონაწილეობის ბრალდებებთან დაკავშირებით და აცხადებს, რომ ეს ბრალდებები ადგილობრივი კანონმდებლობისა და საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად უნდა დადასტურდეს. რამდენიმე დღეში გამოძალვის ოქლაშვილის სასწრაფო დაპატიმრების, მისი აღიარებითი ჩვენებისა და გერმანიაში გამგზავრების შემდეგ ბატონი გვარამია იმედში დაეგმილი შეთქმულების ახალ გეგმებზე გვიამბობს. ჩვენი მაღალი ხარისხის ვარაუდით კონკრეტული საქმის შესრულებისთვის, კერძოდ იმედში განცხადების გაკეთებისთვის და მომიტინგეებისთვის კონკრეტული მოწოდებისთვის მიიღო თანხა 500,000 ევროს ოდენობით ბადრი პატარკაშვილის. ყოფილი თავდაცვის მინისტრის ღია ეთერში უკვე მეორე მიუნხენიდან ჩართვის შესახებაც ყველაზე მეტი კვლავ ინგა გრიგოლიამიძის. მეორედ როდესაც შედგა ღია ეთერი ირაკლი ოქროაშვილის ეკახოფერიასთან, მე მახსოვს გადიოდა დროება, კვირა იყო და ჩვენ ყველანი ვიყავით საეთეროში გიორგის გადაცემის დროს. ამ დროს ირაკლი მომწერა მესიჯი, იმიტომ რომ ის უკვე იყო გერმანიაში და მითხა რომ აპირებდა რომ გამოსულიყო პირდაპირ ეთერში და ვთქვათ მე ამ შემთხვევაში ვიქნებოდი თუ არა გადაცემის წამყვანი ამაზე თანახმა. მე ვუთხარი რომ სიამოვნებით, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ მართლა ძალიან საინტერესოა, როცა შენ ესეთი სკანდალური რესპონდენტი ყავს და რაღაც სკანდალურ ინტერვიუს აკეთე, ვისაც არ უნდა მოწონდეს, ეს მე არ მადარდებს. მოწონს ვინმეს თუ არა, მე ვარ ჟურნალისტი. უბრალოდ ვუთხარი რომ მე ორ შაბათს არ ვარ ეთერში, ეთერში არის ეკა ხოფერია. დოკუმენტალისტიკის შედევრის სახელწოდებით ნოემბრიდან ნოემბრამდე ავტორებმა საგანგებო მდგომარეობის დღეებში გვამცნეს, რომ 2 ნოემბერს სიცრუის ფაბრიკამ, ანუ ტელეიმედმა და მისმა მესვეურებმა, ანუ შულავერის კომიტეტის წევრებმა, ხელისუფლების დასამხობად გადამწყვეტი ბრძოლა დაიწყეს. რაც იმაში გამოიხატა, რომ ქვეყანაში მიმდინარე მთავარ მოვლენას, მრავალათასიან საპროტესტო აქციებს, ტელეეთერშიც მთავარი ადგილი დაეთმო.
მეტის სიმძაფრისთვის კი ფილმის ავტორებმა მიტინგის ორგანიზატორთა მიერ 7 ნოემბერს გამოთქმული მოსაზრებები ტელეიმედის მოწოდებებად მონათლეს. წინასწარ დაგეგმილი სტრატეგიის მიხედვით ტელეიმედმა მიუხედავად იმისა, რომ დილის რვის ნახევარზე მოძრაობის გახსნისას არც ერთი მოქალაქე არ დაშავებულა, 9 აპრილის ანალოგიებით манипуლირება დაიწყო. მიხეილ სააკაშვილმა საკუთარ ერს მოუწყო 9 აპრილის 7 ნოემბერს. დარბევის ხარისხის სიმაღლე გავდა 9 აპრილს. ის რომ ხელისუფლება 7 ნოემბრის საღამოს ტელეიმედის დარბევას გეგმავდა, ბევრმა დილიდან იცოდა. საჭირო იყო მხოლოდ საბაბი. ასეთი საბაბი ხელისუფლებას არავინ მისცა. მაშინ გადაწდა, რომ საბაბად სამების საკათედრო ტაძრიდან განხორციელებული პირდაპირი ჩართვა დაესახელებინათ. რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები უკვე სამების საკათედრო ტაძრისკენ დაიძრნენ. მიუხედავად იმისა, რომ სულ აქ რამდენიმე ასეული მოქალაქე გაიყო დარჩენილი, რომელიც სამების საკათედრო ტაძარში სალოცავად ამოვიდა, ამ ინფორმაციის გავრცელებისთანავე სამების საკათედრო ტაძარს მოაწყდა ხალხი. ხალხის რაოდენობა აქ წუთზე მატულობს. რამდენიმე წუთის წინ ახალგაზრდებს ჰქონდათ წრეს შეკრული, კითხულობდნენ მამაოჩენოს. ქვემოდან, ქუჩიდან ამოსული ადამიანები ამბობდნენ, რომ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები კლავისრიან რეზინის ტყვებს. ნამდვილად, როგორც კი სამების საკათედრო ტაძრის ეზოს გაცდებით გაზისუნის, შემსადენი გაზისუნი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა გამოიყენეს, როგორც რუსთაველის პროსპექტზე, ასევე რიყეზე, ჯერჯერობით ინფორმაცია იმის შესახებ აპირებენ, თუ არა ნამდვილად ამოსვლა სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები პოლიციის თანხლებით სამების ტაძრის ეზოში. ეს ინფორმაცია ჯერჯერობით დაზუსტებული არ გვაქვს. ჩვენ თუ რამე მასალა მოიპოვეთ ამის შესახებ, ან თუ ნახეთ კადრები, როდესაც უკვე სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები მოდიან ტაძრისკენ, ამას მაყურებელს აუცილებლად შევთავაზებთ. თუმცა ქუჩიდან ამოსული ადამიანები პანიკაში არიან, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული, როგორც ისინი ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა მოსახლეობა და აქციის მონაწილეები, რომლებიც თავის სამების საკათედრო ტაძრის ეზოს შეაფარეს, აქაც დაარბიან. ძალიან დიდი მადლობა ნათია მიქიაშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში სამების საკათედრო ტაძრის დაბრბელ მომიტინგეთა ნაწილმა შეაფარა თავი, თუმცა როგორც ჩანს, მათთვის არც იქ ყოფნა არის უსაფრთხოდ, რადგან ვრცელდება ცნობა, რომ სამების საკათედრო სპეცდანიშნულების რაზმი დაიძრა. ინფორმაციის გადამოწმებას ჩვენ ახლა ავტორებმა, როგორც ჩანს, საჭირო დაღარ ჩათვალეს თავიანთ ფილმში სოფო მოზიძისთვის ფრაზა დაესრულებინათ და ასევე ზედმეტად მიიჩნიეს იმ ინტერვიუების ჩვენება, რომელიც ნათია მიქიაშვილმა სამების საკათედრო ტაძართან ჩაწერა და რომელზე დაყრნობითაც გამოთქვამდა ის თავის ვარაუდებს. ქალები არ დაგვინდეს, მოგწამლეს, არ დაგვინდეს, არ დაგვინდეს. ახლა მოდის მინმე. ამ წუთში ამოდის პატრონი ჯარი. ახლა დაიმაკდან მოდივარდ ახლა. ნუ ჩახვალ თქვევით რა. სამების საკათედრო ტაძარში დაბრბელ მომიტინგეთა ნაწილმა შეაფარა თავი, თუმცა როგორც ჩანს, მათთვის არც იქ ყოფნა არის უსაფრთხოდ, რადგან ვრცელდება ცნობა, რომ სამების საკათედრო ტაძრის დანიშნულების რაზმი დაიძრა. ინფორმაციის გადამოწმებას ჩვენ ახლა ვცდილობთ. ეს ის შემთხვევა იყო, როცა მთავარია დაგადანაშაულო და თავის მართლების სიტუაციაში ჩაგაყენონ, შემდეგ კი პასუხის გაცემის საშუალებაც აღარ დაგიტოვონ. როგორც აეხლა გვაცნობებენ, ტელეკომპანია იმედთან უკვე სპეცრაზმის ძალებია მობილიზებული, ისინი უკვე შემოიჭრნენ ტელეკომპანია იმედში. კიდევ ერთი მიზეზი, რითაც ხელისუფლება იმედის დარბევის გამართლებასა და ბადრი ბატარგაცვილის განცხადება გახდა, რომელიც იმედის ეთერში ზუსტად 18 საათსა და 28 წუთზე გადაიცა. ოდნავ მოგვიანებით იგივე განცხადება საზოგადოებრივმა მაუწყებელმა და ტელეკომპანიამ ზემაც გადასცეს. სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმი განწირულია, მე ისევე როგორც მილიონობით ქართველი უკანასკნელ წამამდე გულუპრილოდ ფიქრობდი, რომ ხელისუფლება ვერ გაბედავდა ომს საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. დარბევითა და ლიცენზიაზე ყადაღის დადებით რატომღაც მხოლოდ იმედი დაისაჯა, თან ისეთი ოპერატიულობით, რომ სამართალდამცავებმა ისიც კი ვერ მოასწრეს, რომ ბრალდებები იურდივად მაინც გაემართათ. აქ არის მითითებული დრო, როდის ჩატარდა შემოწმება. ესე იგი 17 საათს და 40 წუთზე, ესე იგი 6:20 აკლდა. მაშინ დაფიქსირდა კომისიის მიერ, რომ შეფასე ტელეკომპანია იმედმა რამოდენიმეჯერ გადასცა თავის ეთერში არკადი ბადრი პატარკათიშვილის მიმართვა. სინამდვილეში როდის გადაიცა? სინამდვილეში აღნიშნული განცხადება ეთერში გადაიცა 7:28 წუთზე. ეს დაახლოებით აქტის ჩატარებიდან, შემოწმების აქტის შედგენიდან სადღაც 40 წუთის მეტი.
საფხაც ნახევარ 40 წუთზე მეტი ხნის დროის შემდეგ. დოკუმენტური ფილმის ნოემბრიდან ნოემბრამდე დასვით ნაწილში, იქ სადაც იმედის დარბევა უნდა გაემართლებინათ, ავტორებმა სხვა რო ვერაფერი იპოვეს ხელისუფლების ძალისმიერი მეთოდებით დამყობისკენ მოწოდება გიორგი თარგამაძის ერთ ამოსულ თქვაშიც კი დაინახეს. იმედის მაუწყებლობა შეწყდა. ბოლო წუთებამდე ტელეკომპანია მასობრივი არეულობის კიდევ უფრო გაღრმავებას ცდილობდა. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ ასეთი მეთოდებით პროკურატურა და სახელისუფლებო ტელესადგურები საგანგებო მდგომარეობის დროს არსებულ სრულ საინფორმაციო ვაკუუმს დაუღალავად ავსებდნენ, თუმცა ეს იდილია 9 დღეში დასრულდა. პატარა, მაგრამ დამოუკიდებელმა ტელეკომპანია კავკასიამ ქვეყანაში ტენდენციურობით ხელისუფლება მყისიერად გაანეიტრალა. ერთი თვის განმავლობაში დაპყრობილ ტელესადგურში დაბრუნებამდე გვეგონა, რომ დაგვარბიეს და გამოგყარეს. ვცდებოდით, თურმე გაგუძარცვეს და დაგვაყაჩაღეს კიდეც. 7 ნოემბერს მოგეხსენებათ იმედში შემოჭრით აგვირგვინდა. სამწუხაროდ ამ მოვლენის ამსახველი ვიდეო მასალა არ არსებობს იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ყველა ვისაც მისი გადაღება შეეძლო, იმ დროს იატაკზე იყო განთქმული. ხოლო დასვის სამსახურის სამეთვალყურეო ვიდეო კამერები დაფიქსირებული კადრები თავად სპეცრაზმელებმა გაანადგურეს. ერთადერთი რაც შემოგვჩა, სხვა ტელევიზიების მიერ გადაღებული იმედის ჭიშკართან განვითარებული მოვლენების ამსახველი მასალა. რაც შეეხება შენობის შიგნით მიმდინარე პროცესებს, მისი გადაღება ფარულად მხოლოდ მობილურით მოხერხდა. ამიტომაც, როდესაც იმედში შემოჭრაზე სიუჟეტის მომზადება გადავწყვიტეთ, იძულებული გავხდით ეპიზოდების ნაწილის რეკონსტრუქცია მოგვეხდინა და ამ გზით აღვედგინა იმ დღეს შენობის შიგნით განვითარებული მოვლენების სურათი. დროების ჟურნალისტი თიკო ფეიქრიშვილი მოგიყვებათ, როგორ ვითარდებოდა სპეცოპერაცია იმედი. სტუმრები პირველად ლუბიანას ქუჩის შემოსასვლელთან გამოჩნდნენ. იგი მანქანა იყო, ანათებდა წინ და უკან რა ხდებოდა ვერ ხედავდით მანქანას უკან და უცებ წამოვიდა ხალხი ყვერელი წვილით ვერ გავიკეთ ვერაფერ ვერ მეკეთ რა ხდებოდა და რომ მოიახლოდნენ დავყარეს ძირს და მიღბიანები კი და არაგვაწევინეს თავი და რა ხდებოდა არც ყვეროდნენ დაწექი დაწექი მიღბიანები იყვნენ მარტო აი ვერ განსხვავდი ერთ ფულოში იყო სხვა და მეთოდით ხდება შენობის დაცვის განიარაღებაც. გამოიქეთი ძალიან სწრაფი ნაბიჯით, მაგრამ სადაც ამადგენს რომ მოვაქცე, უკვე დამხვდა ავტომატით ტიპი და მითხრა რომ არც ვიფიქრო, ეგრევე დაწიქიო. იმ ფაქტორით აქვე იმ შემოსასვლელი და აქვე ვიწექი რა. და ნუ საკ და შემოდიოდნენ აგზელებდნენ შემოსულს, ყველა სუდის იყო ჩემზე გადადიოდნენ პირდაპირ თავზე რა. სეკიურიტის კამერა რა დაამტრეს, ამის მომცრე ნამდვილად ვარ, იმიტომ ესეც ჩემ თავზე მოხდა, ქვევიდან დავინახე რა. აი ამ კამერაზეა ლაპარაკი, მაღლა იყო და ესე მოვიდა რა ტიპი. და ერთმა მეორე აწია და ავტომატის კონდახით მოამტრიეს. ჩამოგვიჯე. გარა. სტუმრების მოსვლა იმავე წუთში ხდება ცნობილი იმედის თანამშრომლებისთვისაც. გაუჯერე ებრევე, რაც თქვა, სპეცნაზია შემოვარდნილი, გონიო ეს დააყოლამ დაწუნებული ნამდვილად არ იყო თვითონაც. სასწრაფო წესი დავაჭირე ღილაკს და ვაცნობე ჩვენ წამყვანებს, რომ შემოვარდნილია სპეც დანიშნულების რაზმი მეთქი. როგორც საერთოდ გვაცნობებენ ტელეკომპანია იმედთან უკვე სპეც რაზმის ძალებია მობილიზებული, ისინი უკვე შემოიჭრნენ ტელეკომპანია იმედში. ის რომ ქრონიკა ეთერშია, ამას ალომნები მესამე სართულის ვიტრაჟებიდან უყურებენ. შენობის რთული კონსტრუქციის გამო ისინი დიდხანს ვერ ხვდებიან, როგორ შეიძლება მოხვედრა იმ სტუდიაში, სადაც რამდენიმე წუთში გიორგი თარგამაძე შედის. ეთერში ყოფნის პერიოდში გიორგი ვიტრაჟებიდან სპეცრაზმს თვითონაც ხედავს. ამ დროს ამტროვენ საეთერო სკარს და ეთერი ციტიშება. აღარაც რო ის მოგება და უმოჩქა იყო იქი დადებული. მოგედე ხელი კარებს გამივაგდი, ბიჭების კამები მერე მივაყარეთ ყველაფერი და დავაშვათ კარების დაჭერა. ეს კარი რო გადმოინგრა და გადმოვარდა, აქედან რო გავხედე, უამრავი შემორბოდნენ, აი ვერ დათვლიდი იმდენი იყვნენ და გაიფსო. აი აფი წექიმე. არა, პატა იწომამ. ერთადერთი პატა ის ადგილი არისო ის. ა ბატონებს ხი? ბატონები დანერჩენი ადგილი. აქ იყო აუდიო პულტი, ხმის პულტი. და მთხოვდნენ რომ გინდა თუ არა გამორთეოდნენ. მე ვეუბნებოდი რომ არ ვიცი ამ პულტის გამორთვა მეთქი და
ადგამერე და კონდაქტე. ვინ გამართო პოლტე? სპეცრაზმის მოთხოვნა ერთი და იგივეა. მობილური ტელეფონის ჩამორთმევა და ძირსდაწოლა შენობაში მყოფ ყველა თანამშრომელს ეხება. აი ხო გამოვედი, კიბეებიდან დავინახე რომ უკვე ამორბოდნენ და დაჩერდით სადაც ხართო. რომ გამაჩერეს, აი ეს ტელეფონი მეჭირა, ესეც ჩამომართვეს და აი დამაწვინეს, თავი მედოაი აქ. და ნუ კი გითხრეს რომ არ გამოიხედოთ, მაგრამ უყურებდი ყველაფერს, აქ როგორ მოძრავდნენ, როგორ იძახონ სად არის მესამე სართული, როგორ აცვლიდნენ, ოღონდ მიღბოები ნაწილი აქ მესამე სართულზე, დანარჩენები აქ შეცვლიდნენ. ამ დროს უკვე მატულობს ხალხი იმედის შენობის ჭიშკართან. პრაქტიკანტი გოგონა, ანა იასაშვილი, რომელიც ამ დროს არ შიშისგან ალბათ ცუდად გახდა, დაიწყო ასთმური შეტევა. იქ უკვე მე თავზე დავკარგე, ავღრიალდი, რომ ჩამოკვდება ეხა ეს გოგო ხელში, ჩქარა დროზე დავაი სასწრაფო გამომიძახე. თავს უკვე მე აღარ ვაკონტროლებდი და ვეღარ წესრაზმია. არავინ არ შემოვა მარტო სასწრაფო. მე რო ნახეს რომ ეხა მარტო რო ცუდად გახდა, მითხრეს რომ სასწრაფოც გამომძახებულიაო, ამ დროს მე მერე მივხვდი რომ სასწრაფო გამომძახებული იყო, მაგრამ მას არ უშებდნენ შემოგ ეზოში სპეცრაზმელები. სასწრაფო შემოუში ჩვენოდებ. დევ ხალხს მალევე უფრო ბევრი პოლიციელი ემატება. მთელ აბადიანთა კოლონა იმედის ჭიშკარში შედის. იქ უკვე თანამშრომლები აღარ არიან. იმედი! ჟურნალისტები ვარ! ჟურნალისტები ვარ! ვიღაცამ ქვემოდან დამიძახა, რომ სპეცნაზი მოდის და ჩამოდიო. მოკლედ პრობლემა არ შეგექმნასო და ჩემი ჩამოსვლა და ეს ჯინსიანები ყოველ იმაში უბრალოდ შავები ეცვათ და ჯინსები და მეც შავი ოპერატორის ის მეცვა ზე და ჩასაცმელი და ჯინსები მეცვა. არ ვიცი ამის გამო იყო დინებას შემოყევი რომ ფეხი რომ დავადგი მიწას ფაქტიურად ვიყავი უკვე შენობაში. ჭიშკრის მეორე მხარეს აღმოჩნდა და კახა იმნაიშვილი იმედის თანამშრომელი. ეს ერთადერთი და უნიკალური სატელეფონო კადრები სწორედ მან და მისმა კოლეგამ გადაიღეს. მე ვინაიდან შემდეგ შემოვედი, ნუ გადმოძვერე მალაღაფის კარებზე. და ნუ ვიღებდი როგორ ყურზე მქონდა ეს მიდებული და ვითომ ლაპარაკობდი და ისე მქონდა ჩართული მახსოვს აქ ნიუზრუმის შესასვლელთან ერთი იქნებოდა ეს რაღაც ერთი 150 კილოიანი რა ვიცი ფალოსის კულტის აპოლოგეტი როგორ დახტოდა კომპიუტერის პროცესორზე. ამ ოთახში ხდება. ხო, აი ამ ოთახში, აი ამაზე დახტოდა პირდაპირ პროცესორზე და მთელი ამ თავის როკვით მისის როკვის და ხტონის ვაში გამოიხატებოდა რომ ეს იყო კმაყოფილი რა. და გვერდით ედგა იგივე სექტის წარმომადგენელი შედარებით მომცრო ქრომოსომა, რომელიც ეს დივიკამის კასეტებს ესე პუტავდა და ეტყობა დიდხანს გაუგძელდა ეს არილეო და ფირი ამ კასეტაში და მოწყენილი იყო ამიტომ. იქს გავიხედე და ყველას ცემდნენ, უკვე დავინახეს აზარელი ფაქტი, როგორ მისდევდნენ ადამიანს ცემით და დააგდეს ძირს და როგორც კი დააგდეს მე დავიძახე რომ არ მოკლათო და ხელი ვკარი უბრალოდ ამ ადამიანს და გადავეფარე და ყველას აზარელი ფაქტი რაც იყო რომ გადავეფარე ამ კაცს და დავინახე ამ ადამიანს სახე აღმოჩნდა მამაჩემი. და ამაზე საერთოდ გავუმდი იქ ჩანს კიდევაც ფაქტებში რომ ხელის მიგვაფარე სახეზე და ისეთ მომენტში დავინახეთ ამ მამაჩემი სახე. როდესაც სახეში ურტყავდნენ ფერს. რადგან შენობაში ძალოვნების მეტი არავინ იყო, თამარი ამბავი კინოსტუდიის ეზოში და ლუბლიანას ქუჩაზე გაგრძელდა. კრიმინალური პოლიცია სადაც და დამოწყობები ჩაიბარა. აი ჯერ დაწიეთ ბიჭო რა შვები ხო? ადამიანია ხო ბოლოს და სასწრაფოში შეიყვანე სასწრაფოში. ამ პერიოდში დაზარალდა იმედის ყველაზე მეტი თანამშრომელი და ის მოქალაქეები, ვინც მათ მხარდასაჭერად მოვიდა. მათი დევნა ძალოვნების მხრიდან რამდენიმე საათის განმავლობაში უკვე ქუჩებში გრძელდებოდა. 10 დეკემბერი 2008 წელი 14 საათი და 30 წუთი. ბადრი პადარკაციშვილის ერთ-ერთი ყოფილი ბიზნეს პარტნიორი საქართველოსდან მიდის.
გოგი ჯაოშვილი საქართველოს სომხეთის საზღვრამდე სახალხო დამცველმა მიაცილა. გიორგი ჯაოშვილი საქართველოში დარჩენა საშიში მას შემდეგ ახდა, რაც მან მოულოდნელი განცხადება გააკეთა. ბადრი პატარკაციშვილის ერთგული ბიზნეს პარტნიორის აღიარებას საზოგადოება დიდხანსელოდა. ოჯახი ფიქრობს, რომ გიორგი ჯაოშვილის ამ განცხადებით საბოლოოდ მტკიცდება, რომ ტელეკომპანია იმედი ბადრი პატარკაციშვილს არა ჯოზეფ ქეიმ, არამედ საქართველოს ხელისუფლებამ წაართვა. ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში გიორგი ჯაოშვილმა ქვეყანა აი ამ საზღვრის საშუალებით დატოვა. So now we will bring this person out here to speak directly to you. პიტერ გოლდსმიტმა გოგი ჯაოშვილი პრესკონფერენციის დასრულებისას წარადგინა. დარბაზში შეკრებილი ჟურნალისტებისთვის ჯაოშვილის გამოჩენა და მისი განცხადება მოულოდნელი აღმოჩნდა. ბადრი პატარკაციშვილის ყოფილმა ბიზნეს პარტნიორმა აღიარა, რომ პატარკაციშვილის სიკვდილის შემდეგ იმედი მას იძულებით დაათმობინეს. სამი თებერვალს დილით კემ დამირეკა და მთხოვა მისულიყავი მასთან სახლში. სადღაც 10 საათისათვის მე უკვე მასთან ვიყავი. კემ მაჩვენა ბადრის ხელმოწერელი, ბეჭედ დასმული, მოკლე ტექსტი ინგლისურ ენაზე და მითხრა, რომ ეს არის მინდობილობა, რომელიც მას აძლევდა ბადრის ქონების განკარგვის უფლებას. ბადრის გარდაცვალების შემთხვევაში ტექსტი აღნიშნული იყო, რომ მას მართლაც აქვს ამის უფლება და ეს ტექსტი იყო დამოწმებული, როგორც მე ამეხსენეს, ნოტარიუსის მიერ. თუმცა დოკუმენტი არ იყო ორიგინალი, ის წარმოადგენდა ფოტოასლს. კემ მითხრა, რომ მას დღეს შეხვედრა აქვს ქვეყნის ხელმძღვანელობასთან და ამისათვის სჭირდება, რომ ტელეკომპანია იმედი სასწრაფოდ იყოს მასზე გადაფორმებული. გამომდინარე ეხედან, გამომდინარე იმ ურთიერთობებიდან, რომელიც ჩამოყალიბებული იყო ბადრისა და კეის შორის, მე ერთი წამითაც არ მიფიქრია, რომ შეიძლება ადგილი ქონოდა ჩემს შეცდომაში შეყვანას. თუმცა ერთ მომენტში გადავწყვიტე, რომ დამერეკა ქალბატონი ინაგუდავაძისათვის, მაგრამ ამ დროს ლონდონში მოეხსენებათ 4 საათი განსხვავება, იყო 6 საათი და მგლოვიარე ოჯახში მოვერიდე დილით, ასე 6 საათზე, ასე ადრე ზარის დარეკვას. თუმცა კეის შევეკითხე, იცოდა თუ არა ინამ ამ დოკუმენტის შესახებ. მან მითხრა, რომ ინა ისევე როგორც მისი ოჯახის წევრები საქმის ყურში არიან. ჯაოშვილმა ტელეიმედის მფლობელი კომპანიის JMG-ს კუთვნილი აქციები ჯოზეფ ქეის მარჯანიშვილის 19-ში მდებარე სანოტარო ბიუროში ნოტარიუს მერი ბუბაშვილთან გადაუფორმა. ჯაოშვილი იმასაც იხსენებს, რომ კაბინეტში ნოტარიუსის გარდა კიდევ 5 ადამიანი დახვდა. როგორც მოგვიანებით გაარკვია, ერთ-ერთი მათგანი თავდაცვის სამინისტროს, ხოლო მეორე საგადასახადო პოლიციის თანამშრომელი იყო. აქციების გადაფორმებიდან რამდენიმე საათში გიორგი ჯაოშვილი უკვე ფინანსურ პოლიციაში მიყავთ და კომპანია იმედიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობიდან გადადგომის შესახებ განცხადების დაწერას აიძულებენ. ამავე დღეს დაახლოებით 23 საათზე მე დაუკავშირდი ჯოზეფ კეის, რათა გამეგო ქვეყნის ხელისუფლებასთან მისი შეხვედრის შედეგები. მან მითხრა, რომ ის იმყოფებოდა გზაში აეროპორტისაკენ და მიფრინავდა ლონდონში. მე უთხარი, რომ ეს ახლავე მივიდოდი აეროპორტში. შვილთან ერთად ჩავჯექი მანქანაში და წავედი აეროპორტისაკენ. რუსთაველის პროსპექტზე ჩემი მანქანა გააჩერეს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ჩამიძინეს მანქანაში და მომთხოვეს ფინანსურ პოლიციაში წასვლა. გზაში იყო მომენტი, როდესაც ადგილი ჰქონდა ფიზიკურ ძალადობას. ეს ყველაფერი ხდება დაახლოებით 12 პირველ საათზე. ფინანსურ პოლიციაში ჩემგან მოითხოვეს, როგორც რომ დამეწერა განცხადება, რომ ჩემი სურვილით გადავდექი, როგორც კომპანია JMG-ს, ისე სამხედრო საზოგადოება იმედიას სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეობიდან. აქ უკვე მე, რა თქმა უნდა, საბოლოოდ დავწმუნდი, რომ საქმე იყო გაცილებით რთულად, ვიდრე ეს მე შემეძლო წარმომედგინა. ვიტყვი მოკლედ, ჩემს მიმართ გამოყენებული იყო
ფსიქოლოგიური ზემოქმედების უხეში ფორმები. 4-5 საათის შემდეგ, ანუ დაახლოებით დილის 6 საათზე, მე იზოლებული ვიყავი, ხელი მომეწერა ორივე ზემოთაღნიშნული განცხადებისათვის. ბადრი პადარკაციშვილის ყოფილ ბიზნეს პარტნიორს პრესკონფერენციაზე არ დაუსახელებია იმ ძალოვანი უწყების მაღალჩინოსანთა სახელები და გვარები, რომლებიც ბიზნესმენისთვის იმედის წართმევით იყვნენ დაინტერესებულნი. თუმცა ნიუ-იორკის სასამართლოსთვის მიცემული ჩვენებებიდან ირკვევა, რომ ჯაუშვილიძე ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ზეწოლას შინაგან საქმეთა სამინისტროს, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის, საქართველოს თავდაცვის სამინისტროს, ფინანსური პოლიციისა და გენერალური პროკურატურის თანამშრომლები ახორციელებდნენ. ჯაუშვილის აღიარებას ამ დრომდე ელოდა ბადრი პატარკაციშვილის ოჯახიც. გარდაცვლილი ბიზნესმენის და მზია თოთლაძე ამბობს, რომ ჯაუშვილს დღემდე ამ განცხადების გაკეთების ეშინოდა. ამ აღიარების შემდეგ კი ოჯახი რწმუნდება, რომ იმედი მათ არა ჯოზეფ ქეიმ, არამედ საქართველოს ხელისუფლებამ წაართვა. ეს იყო ეტყობა ძალიან დიდი ხნის წინ დაგეგმილი და ამაში ალბათ, რა ვიცი, ყველა დამერწმუნება, იმიტომ რომ იცით რაშია საქმე, როცა ადამიანი ჩამოდის ადამიანის გარდაცვალების რაღაცა მესამე მეოთხე დღეს და ხელისუფლებასთან ახერხებს შეხვედრას დამერწმუნებით, რომ ეს არ იქნებოდა, ის რომ თქვათ, მე მინდა დღეს პრეზიდენტს შევხვდე და დღესვე მოახერხო ეს. და დღეს რომ იმას იმეორებენ ყოველ წუთში ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ ეს იყო ოჯახური დავა და ეს დღემდე გრძელდება როგორც ოჯახური დავა, მე მინდა გითხრათ და ეს უარყო, რადგან ოჯახი ვართ ჩვენ, ბადრის ცოლი, მეუღლე, შვილები, დედა, დები და თუნდაც აი ეს დიდი ოჯახი და არა ჯოზეფ კეი. ჯოზეფ კეი ჩვენი ოჯახის წევრი არ არის. ბადრი პადარკაციშვილის ქვრივის ინაგუდავადის ინტერესებს ბრიტანეთის ყოფილი გენერალური პროკურორი ლორდი პიტერ გოლდსმიტი იცავს. მასთან ინტერვიუ კვირის რეპორტაჟმა პადარკაციშვილების კუთვნილ სახლში, ოქროყანაში ჩაწერა. ჯაუშვილის განცხადების შემდეგ ბრიტანელი ადვოკატი ფიქრობს, რომ იმედის დაბრუნებამდე სულ ცოტა დრო რჩება და საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ სარჩელს ამზადებს. გიორგი ჯაუშვილმა ეს ყველაფერი ტელეკამერებისა და ჟურნალისტების თანდასწრებით განაცხადა. მან დაადასტურა, რომ აქციების საკუთარი სურვილით არ დაუთმია და რომ ამ ყველაფერში ჩარეული იყო ხელისუფლება. იგი მზად არის თავისი ჩვენება ნებისმიერ საერთაშორისო სასამართლოში გაიმეოროს. ჯაუშვილი მოყვება რა მოხდა სინამდვილეში. საერთაშორისო სასამართლოში სარჩელი მხოლოდ საქართველოს წინააღმდეგ არ მზადდება. სასამართლოში მისვლა მოუწევს თავად ჯოზეფ კეისას. მას ბადრი პადარკაციშვილის ოჯახი იმ საბუთების გაყალბებაში ადანაშაულებს, რომლის საფუძველზეც ქეიმ თითქოს გარდაცვლილი ბიზნესმენის ანდერძის აღმსრულებლისა და ქონების გამკარგავის უფლება მიიღო. ამ ყველაფრის დასასრული იქნება სამართლიანობა, სამართალი და სიმართლე საბოლოოდ გაიმარჯვებს. დოკუმენტაცია, რომ გაყალბებულია, ამას ოჯახი დამოუკიდებელი ექსპერტიზის საშუალებით ამტკიცებს. დოკუმენტაცია ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთმა გავლენიანმა ექსპერტმა სასამართლო დოკუმენტაციის სფეროში გაზ ლესნევიჩმა შეისწავლა. ლესნევიჩი 25 წლის განმავლობაში საიდუმლო სამსახურისა და შეერთებული შტატების არმიის უფროსი ექსპერტი იყო. მის დასკვნაში წერია, რომ კეის მიერ საკუთრების გამკარგავად დანიშნვის დოკუმენტაცია და მასზე არსებული პატარკაციშვილის ხელმოწერა გაყალბებულია. იმედის ამჟამინდელი მფლობელი ჯოზეფ კეი ჯაუშვილისა და ბადრი პატარკაციშვილის ოჯახის წევრთა განცხადებებს არ პასუხობს. კომენტარს მისი ადვოკატი დავით ასათიანი აკეთებს და ჯაუშვილისა და ბადრი პადარკაციშვილის ოჯახის არგუმენტებს აბსურდულს უწოდებს. დავით ასათიანს უკვირს, რომ გოგი ჯაუშვილის ზეწოლა არ უხსენებია წინაჩვენებებში, რომელიც მან თავის დროზე ჯოზეფ კეისა და ინაგუდავადის ადვოკატებს მისცა. ბატონი ჯაუშვილი, ოდესაც საქმე ეხება კონკრეტულად აქციათა ბატონი კეიზე გადაფორმების ფაქტს, არსად საუბარი ამ დროს არ არის რაიმე სახის იძულებაზე, ფსიქოლოგიურზე თუ ფიზიკურზე და ძალადობაზე ამ პერიოდში. ბატონი ჯაუშვილი მიუთითებს, რომ მან იცოდა რა, რომ ბატონი კეი იყო ბატონი პატარკაციშვილის უახლოესი პიროვნება, მისი ნათესავი და ბიზნესში, ბიზნეს ურთიერთობებში ძალიან დიდი ნდობით აღჭურვილი პიროვნება. მას არც შეპარვია ეჭვი, რომ ბატონ პატარკაციშვილს შეეძლო ბატონი კეი დაენიშნა ანდერძის აღსრულებლად. ეს კაფიოდარი ამ ჩვენებაში ასახულა. ეს ერთი.
მას აგრეთვე არ გაჩენია ეჭვი, რომ ბატონ პატარკაცის შვილს შეეძლო და განახორციელა კიდევაც გამოეყენებინა ბატონი კეი, როგორც მედიატორი, გარკვეულად მომლაპარაკებელი მისი პრობლემების დასარეგულირებლად. ესეც ბატონ ჯავოშვილს მკაფიოდ აქვს აღნიშნულ ჩვენებაში. ასათიანი იმ დოკუმენტაციის შესახებაც საუბრობს, რომელიც პატარკაციშვილის ოჯახის მტკიცებით გაყალბებულია. კეის ინტერესების დამცველი აცხადებს, რომ ექსპერტიზა თავადაც ჩაატარეს და განსხვავებული პასუხები მიიღეს. ჯოზეფ კეის მხარისთვის ასევე მიუღებელია გიორგი ჯავოშვილის არგუმენტი, რომ მისი თანამდებობიდან გადაყენება ხელისუფლებას იმედის მენეჯმენტის შესასვლელად და ტელეკომპანიის საინფორმაციო პოლიტიკის სამართავად სჭირდებოდა. შეიცვალა თუ არა არხი საინფორმაციო პოლიტიკა მფლობელის შეცვლის შემდეგ. ამაში ეჭვიარება საქართველოს სახალხო დამცველს. იმედის საკითხი სოზარ სუბარის ანგარიშებსა და მოხსენებებში ბოლო ერთი წლის განმავლობაში უცვლელი თემაა. უწყებების მიხედვით არ ამგონი აქ რამე ინტერესი იყოს ლაპარაკი, იმიტომ რომ ზოგადად იმედი იყო ხელისუფლების ინტერესი, ვერტიკალს გულისხმობ ძალიან და მაშინ ცხადია პირველ რიგში პრეზიდენტი მოიაზრება მიხეილ სააგაშვილი. ეხლა როდესაც იქ ლაპარაკი არის რამე საწოლაზე ან კონტროლზე, როდესაც გენერალურ დირექტორად ინიშნება ალეკო ფარულავა, ეხლა იქ უკვე რამე დამატებითი ცენზურა საჭირო არ არის, იმიტომ რომ ალეკო ფარულავა პირდაპირ ასრულებს ვანო მერაბიშვილის შეკვეთებს. არ არის დამალული არავისთვის, ბოლო-ბოლო ჩაბარებული ქონდა მას ის არხები, რომლებიც ამაზე მუშაობდნენ. ასე რომ ამას ისე არ ვამბობ მისთვის, მაგრამ თქვა მე როცა ვთქვა, რომ ცენზურა ამ რამდენი ორი დეკვირის წინ საუბრობდით, როცა ვთქვა, რომ ცენზურა არ არის, ახლა ცენზურა რაღა უნდა იყოს, როცა შენ დაგინიშნეს, უკვე გარეთა ცენზურა აღარ არის გასაგრძელებელი საჭირო, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც უნდა ვაიძულოთ, რა თქმა უნდა, რომ პატარა გარღვევები მოხდეს ამ ტელევიზიაში, მანამ სანამ ის დაუბრუნდება მის მფლობელს და ის რასიზამს უკვე მისი საქმეში უკვე საერთოდ არ გაუშვეს ინფორმაცია, იმიტომ რომ მისი საკუთრება. მაგრამ დღეს, როცა ის წარწმეულია უკანონოდ და ჯოზეფ კეი ამ შემთხვევაში არის მარიონეტი რეალურად, როდესაც არის ხელისუფლების კონტროლირებადი, მაშინ უნდა ვაიძულოთ, რომ იქ გავიდეს ინფორმაციები დაბალანსებული და იქ იყოს დებატები. გიორგი ჯავოშვილის განცხადების შემდეგ ტელეკომპანია იმედის თემა ისევ მთავარი თემა გახდა, თუმცა არა იმედისთვის. პრესკონფერენციის ეთერში გაშვების გადაწყვეტილება ტელეკომპანიის ახალმა ხელმძღვანელობამ მას შემდეგ მიიღო, რაც ჟურნალისტთა ნაწილმა პროტესტი გამოხატა. ამბავი ეთერში გავიდა, თუმცა როგორც მეორე ხარისხოვანი და ისიც შეკვეცილი ფორმით. რა შეიცვალა ტელეკომპანიაში მისი ერთ-ერთი ყოფილი მმართველის ჩვენების შემდეგ? ამაზე იმედის თანამშრომლებსა და ტელეკომპანიის ხელმძღვანელობას საუბარი არ სურთ, თუმცა როგორც ტელეკომპანიაში ამბობენ, გიორგი ჯავოშვილის განცხადებამ ცვლილებების მოლოდინი უკვე გააჩინა. იმედი არ იყიდება, მაგრამ იმედი გაიყიდა. ბადრი პატარკაციშვილის გარდაცვალებიდან ერთი წლის შემდეგ ჯოზეფ კეიმ ტელეკომპანიის და არა მარტო ტელეკომპანიის წილები დათმო. ოფიციალურად ეს ფინანსური გარიგება მსოფლიო ეკონომიკურ კრიზისს დაუკავშირდა. ჩვენ იმის გარკვევა შევეცადეთ, რა მოხდა სინამდვილეში. ტელეიმედის, რადიო იმედისა და ტექნომედიის ახალი მფლობელები ბარათაშვილის ქუჩაზე, ამ შენობის მეორე სართულზე შედან. არაბული სახელმწიფო საინვესტიციო კომპანია საქართველოში ძალიან მოკლე ხანში ბევრი აქტივის მფლობელი გახდა. რატომ დაინტერესდა სამშენებლო კომპანია წამგებიანი ტელებიზნესით? ბევრმა პოლიტიკოსმა არაბების ქართველ არაოფიციალურ პარტნიორებად პირადად პრეზიდენტი და შინაგან საქმეთა მინისტრი დაასახელა. This is not for this is confidential right in this moment. At this moment it is confidential. Yeah. Maybe next interview we could tell you what would be. Refrain from answers. Okay. We're having this is not a press conference. Again, it's a briefing. We have told you what we had to announce. Okay? ჯოზეფ კეი ახლა უკვე ტელეკომპანია იმედის აქციათა მხოლოდ 10%-ის მფლობელი ჟურნალისტებს ახსენებს, რომ ეს ბრიფინგია და არა პრესკონფერენცია და არანაირ შეკითხვებს ის და არაბ ინვესტორი არ უპასუხებენ. მანამდე კეი მედიას განუცხადა, რომ მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის გამო მან იმედის 90% რადიო იმედი და ტექნომედია არაბულ საინვესტიციო კომპანია რაკინ ჯორჯიას გადასცა. სამწუხაროდ ეკონომიკურმა კრიზისმა ცოტა აქაც პატარა შეფერხები მოქცა. იმის გამო, რომ როგორც წარმოდგენილი გაქვთ, ადრეც ტელევიზია იყო დეფიციტური და დღეს მით უმეტეს რეკლამა სულ ნაკლები და ნაკლებია. მე დიდი ხანია ვაწარმოებ უკვე
ჩემ მეგობრებთან და ნაცნობებთან, ვისთანაც მიეწონება მოლაპარაკებებს. ამ ბრიფინგზე ძალიან ბევრი კითხვა დარჩა პასუხგაუცემელი. მაგალითად, რატომ არჩია ჯოზეფ ქეიმ არაბები მსოფლიო ტელემაგნატ ნიუს კორპს, რომელსაც სულ რაღაც ერთი წლის წინ იმედის მართვის უფლება ჰქონდა და რომელიც ქეიმ თაღლითობის ბრალდებით გააძევა კომპანიიდან. ამ კითხვას კვირის რეპორტაჟთან უკვე მისი წარმომადგენელი პასუხობს. ტელესივსეში რასაკვირველი ნიუს კორპს ბევრი ეთქმის და ახლა ამაზე ლაპარაკი ზედმეტია, თუმცა გვაქვს ძალიან უცნაურ ამბავთან საქმე თვით იმედთან დაკავშირებით. ნიუს კორპს ჯერ ერთი არ ჰქონია არასოდეს არანაირი აქცია იმედში. ის მას ჰქონდა მხოლოდ მართვის უფლება და ისიც გაფორმებულია ხელშეკრულება ერთ გვერდიანი და ნიუს კორპი მართვაში იღებს თვარცდები 500 ლარს. აი ასეთი ხელშეკრულება არსებობს მხოლოდ და სხვა არაფრით ნიუს კორპს იმედი არ უკავშირდება, იცით? კითხვა, რომელიც პრეს კონფერენციაზე არ დასმულა, მაგრამ ამის შესახებ პოლიტიკურ წრეებში აქტიურად საუბრობენ, ჯოზეფ ქეის მხრიდან არაბებისთვის წილების გადაფორმებას უკავშირდება. არსებობს ინფორმაცია, რომ ამ პროცესში აქტიურად იყო ჩართული ძალოვანი უწყება და ქეის უბრალოდ ამის გაკეთება აიძულეს. ეს ფაქტი ჯოზეფ ქეის წარმომადგენლობამ არ დაადასტურა. არა, არ შემიძლია დაადასტურო. ასეთი რამ არ ხსნენია. არ მომხდარა. ბატონი კეისაგან ასეთი რამ არ ხსნენია. ხა თქვენი ოლად გესმით, რომ ეს შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რასაც თვით ბატონი კეი მეუბნება. მე ჩემი აზრის გამოთქმისაგან თავშევიკავე. კეის არც ყიდვას ეკითხებოდა არავინ ჩემის აზრით და არც გაყიდვას ეკითხებოდა არავინ, ხო? ამ ოპერაციას, როგორც ყიდვის, ასევე გაყიდვის სხვა ადამიანები აწარმოებდნენ. კეი უბრალოდ იყო დიქტორი, რომელიც ყიდვის დროს გამოჩნდა ერთხელ ტელევიზორში და რაღაც ტექსტი წაიკითხა, ეხა გაყიდვის დროს ისევ გამოჩნდა ტელევიზორში და ისევ რაღაც ტექსტი წაიკითხა, ხო? პრინციპში ის არც არასოდეს არ აკონტროლებდა ამ ტელევიზიას, მიიღეს კანონი თავისუფალი ეკონომიკური ზონების შესახებ, მერე ჩამოიყვანეს რაკინი, გადასცეს რაკინს ფოთის პორტის მიმდებარე ტერიტორია მეხვედელობაში, მერე დაგვილ პრეზიდენტიდან დაწყებული მთელი ხელისუფლება ძალიან დიდ მასშტაბურ PR კამპანიას აწარმოებდა, როგორ ააყოვებს რაკინი საქართველოს და ეს ეკონომიკური ზონები როგორ დაასაქმებენ ათეულათასობით ადამიანს და ჩვენ ნახეთ თუ რამდენიმე წელი გავიდა მას შემდეგ და სერიოზული ნაბიჯი არ გადადგმულა ფოთის მიმართულებაზე. ვინ არის რაკინ ჯორჯია, რომელიც იმედის აქციათა 90%-ის მფლობელი გახდა? არაბი ინვესტორები ფლობენ ასევე შერატონ მეტეხი პალას, სახალხო ბანკს, აშენებენ აპდაუნ თბილისს. 49-წლიანი იჯარით სწორედ მათ ხელშია მთაწმინდის პარკიც, მაგრამ ეს მათი აქტივების სრული ჩამონათვალი არაა. არაბული სახელმწიფო საინვესტიციო სააგენტოს ქართული წარმომადგენლობის რაკინ ჯორჯიას ოფისი ბარათაშვილის ქუჩაზე მდებარეობს. ჟურნალისტების მიღებაზე იქ უარს ამბობენ. კარგი, კარგი. პრეცენტრი არ იმყოფებაო და შუაკვირამდე არ ექნება. მას შემდეგ, რაც რაკინის სათაო ოფისში გაგზავნილ ელექტრონულ წერილზეც პასუხი ვერ მივიღეთ, არაბების ასავალ დასავალის გასარკვევად ერთადერთი გზა დაგვრჩა ყოფილ ჩინოვნიკებთან გასაუბრება. ზურაბ ნოღაიდელი ამ კომპანიას კარგად იცნობს. ჯერ კიდევ პრემიერი იყო, როცა ფოთის პორტსა და თავისუფალ ეკონომიკურ ზონაზე ტენდერი გამოცხადდა. მასში ორი არაბული კომპანია, რაკინი და დუბაი ვოლდი მონაწილეობდნენ. მიუხედავად იმისა, რომ უკეთეს პირობებს საქართველოს მთავრობას დუბაი ვოლდის თავაზობდა, მაშინდელმა პრემიერმა ლადო გურგენიძემ ამ კომპანიის წარმომადგენლებს ასეთი შინაარსის ელექტრონული წერილი მისწერა. სამერ, ჩვენ ახლაც დოკუმენტაციაზე მუშაობის პროცესში ვართ, ასე რომ ჯერ არაფერია ხელმოწერილი და გამოცხადებული. მე არ შემიძლია ხელშეწყობა ან ხელის შეშლა, რადგან ეს ჩემი პირდაპირი მოვალეობაა, რომ მაქსიმალური გავხადო შემოსავალი გაყიდვიდან. მე უბრალოდ ხაზი გავუსვი ყველა იმ ფაქტს, რომელიც საჭიროა თქვენი ცოდეთ წინასწარ, რომ მიიღოთ გადაწყვეტილება თუ როგორ მოიქცეთ. ასევე ვცდილობდი ძალიან გარკვევით ამეხსნა, რომ თუ არ გაიზრდება 160 მილიონ დოლარიანი მინიმალური ღირებულება, საკითხის განხილვას არანაირი აზრი არ ექნება ამ ეტაპზე. ახლა თქვენი გადასაწყვეტია, ჩამოხვალთ თუ არა თბილისში. მაშინ ეს ლადო გურგენიძის თვით შემოქმედება მეგონა და აღშფოთებული მივედი პრეზიდენტთან. მე ამ დროს ვთქვათ, კერძო ბიზნესში ვარ, სადაც 2008 წლის დასაწყისი და აღშფოთებულმა უთხარი, რომ რა ხდება, რას აკეთებს შენი მთავრობა, შენი პრემიერ მინისტრი, იმ დროს როცა დუბაი ვოლდის წინადადება უფრო უკეთესია, სინამდვილეში თავისუფალ ეკონომიკურ ზონას და ფოთის პორტს რაკიას აძლევენ მეთქი.
და მან დაბაწნა რა, რასაც ქვია. არა, ეს დუბაი ბოდიო კიაო შეიძლება უფრო გამოცდილი, მაგრამ რა იციო, როდის გავლენ შეიძლება პროექტი ბოლომდე არ მიიყვანონ და რა კი ასე ჩვენ ისეთი ურთიერთობები გვაქვს, ესენი ამ პროექტს აუცილებლად ბოლომდე მიიყვანება. წერილიდან ჩანს, რომ გურგენიძე დუბაი ვოლტს თანხის გაზრდას თავაზობს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ეუბნება, რომ ტენდერში მათ მონაწილეობას აზრი არ აქვს. საბოლოოდ ფოთისპორტის 51% საქართველოს მთავრობამ რაკენს 90 მილიონად მიყიდა. 2008 წლის დეკემბერში კი დანარჩენი 49% 65 მილიონად გადასცეს. უბრალო არითმეტიკაა საკმარისი იმის გასარკვევად, რომ რაკინთან გარიგებით საქართველოს მთავრობას 160 მილიონი არ მიუღია. ჯოზეფ კეის პრეს კონფერენციით მთავრობამ გააკეთა თვითლუსტრაცია სააკაშვილმა და მერაბიშვილმა, გვითხრა ქართველ ხალხს, რომ იცით რა, ჩვენ ამ საქმის პარტნიორები ვართ და აქ არაფერი არ შეგეშალოთ. არსებობს თუ არა კავშირი რაკინს და საქართველოს ხელისუფლების პირველ პირებს შორის და არიან თუ არა ისინი მართლაც არაბების არაოფიციალური ბიზნეს პარტნიორები. ამისთვის ჩვენ ერთ მაგალითს მოგიყვებით, როგორ დაათმობინეს სახალხო ბანკის მეპატრონეებს აქციათა 75%-ზე მეტი, როგორც საბოლოოდ აღმოჩნდა სწორედ რაკინის სასარგებლოდ. ამ აქციის მფლობელთან, გარდაცვლილი ბიზნესმენის მამუკა ჯინჭარაძის მეუღლესთან, ეგრეთ წოდებული მოლაპარაკება ხელისუფლებისთვის უკვე ჩვეული მეთოდით წარიმართა. ეს იყო ზეწოლა, ეს იყო ვთქვათ დაბარება, დამუქრება, შესაბამისად კონტრაქტი ადრეს თუ არ გააკეთებ ამას, ხვალ კიდე უფრო ყოველარისად იქნება შენი საქმე. ბუნებრივია, რომ ეს მოხდა ბანო მერაბიშვილის მითითებით. ეს ყოველასთვის ძალიან ნათელია, რომ ევროოილის ფორმალური მეპატრონე სწორედ რაკია ყოფილა თურმე. ანუ საბოლოო ჯამში გასაგებია, რომ ევროოილის მეპატრონეებიც თანამეპატრონეები, როგორც მინიმუმ მიხეილ სააკაშვილი და ვანო მერაბიშვილი არიან. გადაფორმების შემდეგ სახალხო ბანკის აქციათა მფლობელი ევროოილი გახდა. მისი ფორმალური მეპატრონე კი რაკენია. ევროოილის არაოფიციალური მფლობელები კვირის რეპორტაჟის წყაროს ცნობით დეპუტატი გოგი ლიპარტელიანი და ვინმე ლევან კაპანაძე არიან. ლევან კაპანაძე ვანო მერაბიშვილის მეგობარია და ის ერთ-ერთია მათ შორის, ვისი მეშვეობითაც პირველი პოლიციელი სავარაუდოდ არაბების ბიზნეს პარტნიორობას ახერხებს. იმედთან დაკავშირებითაც ანალოგიური სქემა ამოქმედდა. ამას რუსეთში საქართველოს ყოფილი ელჩიც ადასტურებს. ეროსი კიწმარიშვილიც დარწმუნებულია, რომ არაბების არაფორმალური პარტნიორები საქართველოს ხელისუფლების პირველი პირები არიან. და თან ეს ისტორია უკვე დიდი ხანია ხალხში მუსირებდა, რომ თურმე კეზერაშვილი მონაწილეობდა ამ გადაფორმების ასპექტებში. ანუ ფაქტობრივად ეს ერთთვის წინანდელი ფაქტი, უბრალოდ დაელოდნენ სასამართლოს და მეორე დღეს, ანუ იმდენად ეჩქარებათ ამის ესე ვთქვათ გათეთრება ვითომ უცხოელებზე გადაცემა, რომ აი ესეთ ნაბიჯებს დგავენ და ეს არის ძალიან სერიოზული დარტყმა იმისკენ მიმართული საქართველოსში, აი ეკონომიკური დახმარებისაკენ, საერთაშორისო მხარდაჭერისაკენ. ეს არ არის მარტო ტელევიზიის კონტროლზე ლაპარაკი, აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ფაქტობრივად დარტყმის ქვეშ ვაყენებ ძალიან ბევრ პერსპექტივას საქართველოს. რუსთავი არის ყოფილ მფლობელს, რომელიც აღიარებს, რომ იმედის პატრიოტი არასოდეს ყოფილა, ამ ტელეკომპანიის გაყიდვის შემდეგ პროტესტის გამოხატვის სურვილი გაუჩნდა და იგივეს გაკეთებას მთელ სამოქალაქო საზოგადოებას ურჩევს. ეს არ არის ზოგადად ხელისუფლებისაგან კონტროლირებადი, მე ვფიქრობ ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროსაგან კონტროლირებადი და მე შემიძლია ძალიან დარწმუნებით ვთქვათ, რომ ეს არის ბიზნესი, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ვანო მერაბიშვილს და პირდაპირ უკავშირდება მის გარემოს. ასე ბატონო ზურაბ ადეიშვილო, თუ არ შეწუხდებით, თუ თქვენი დრო, ესე ვთქვათ, ქუთაისისა და სიღნაღის აღორძინება შორის ქრჩებათ, ან ბიზნესის გაწეწვების, ესე ვთქვათ, ირგვლივ ისე შუამავლის ფუნქციებს შორის ქრჩებათ, აი ამ თემაზე მიიღოთ ჩემგან პირდაპირ ღიად, რომ ეს არის გამოსაძიებელი საკითხი. აღიძრას უნდა ამაზე სისხლის სამართლის საქმე. არ შეიძლება გავჩუნდი, გავიარ. ეს ბრექსი ქალაქი რო გახსნა. ბადრი პატარკაციშვილის ოჯახმა იმედის გაყიდვის შესახებ ტელევიზიით შეიტყო. ნათელა პატარკაციშვილი ამ დღეს 12 თებერვალს შვილის გარდაცვალების წუთებს ადარებს. იხსენებს ჯოზეფ კეის, იგივე სოსო კაკალაშვილის ვიზიტსაც. როდესაც ბადრი დავასაფლავეთ 28-ში, 29 იყო თუ 30 ზუსტად ვერ გეტყვით, დილით მოვიდა ჩემთან ეს სოსო და მეუნება, ნათელო დედაო, ძალიან გთო, ჩემზე ნაწყენი არ დარჩეო. მერე მეუთხარი, რატო შვილო, რა მოხდა, რატო უნდა დარჩე? მე ჯერ არაფერი არ ვიცი, შვილო გარყეული არა ვარ, რა მოხდა ჩემ შვილის ირგვლივ? ხო და რატო, რა უნდა მეწყინოს მეთქი? და მე რო იმედი არ გადამეცაო, მეო სააკაშვილი თავს მოაჭრიდაო და აგრეთვე თქვენს საშიშროების ქვეშ იყავით. იმეც
დაწმინდას და ამ ჩვენი შვილის ფონდს არავითარ შემთხვევაში არ დავუთმობთ არაფერს. არავის. ნამდვილად სიკვდილის კარამდე, აი მე პირადად 75 წლის ქალი ვაცხადებ, რა სიკვდილის კარამდე მივალ და ამას არ გავაკეთებთ. ნათელა პატარკაციშვილი გვეუბნება, რომ იმედისთვის ბრძოლას გააგრძელებენ. მათ წინ კიდევ ბევრი საერთაშორისო სასამართლო აქვთ. მორიგ საეჭვო ფინანსურ გარიგებაზე კი ჯერჯერობით საზოგადოებას ხმამაღალი პროტესტი არ გამოუთქვამს. პოლიტიკური პარტიებიც მხოლოდ განცხადებებით შემოიფარგლნენ. მომავალში ალბათ არც ის გაუკვირდება ვინმეს, დეველოპერული არაბული კომპანია პროფილს კიდევ ერთხელ თუ შეიცვლის და მსოფლიო ეკონომიკური კრიზისისგან ამჯერად მეორე ქართულ ტელეკომპანიას, მაგალითად რუსთავი ორსიხსნის და მის აქციებსაც შეიძენს.